მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. ეთერშია სალტე. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ იმ მოვლენებზე, რომელიც მიმდინარეობს პოსტსაბჭოთა სივრცეში, მოდი ასე ვთქვათ. და რომელიც პირდაპირ გვეხება ჩვენ და არა მარტო იმიტომ, რომ ეს ჩვენ დაკავშირებული ვართ ერთიანი საბჭოთა წარსულით, ასე ვთქვათ და თითქმის 2 საუკუნოვანი ერთიანი ისტორია გვაქვს ასე ვთქვათ, ჯერ რუსეთის იმპერიის და შემდეგ საბჭოთა კავშირის პერიოდში, არამედ იმ უნიკალური სიტუაციის გამო, რომელიც შექმნილია დღევანდელ დღეს და იმ რევოლუციური მოვლენების გამო, რომელიც მიმდინარეობს დღეს ამ სივრცეში. კერძოდ საუბარია ისეთ სამ ქვეყანაზე, როგორებიც ვართ ჩვენ, უკრაინა და მოლდოვა. კერძოდ დავიწყოთ იმით, რომ უკრაინა, რომელიც ნამდვილად არის განსაკუთრებული ინტერესის საგანი დასავლეთის გეოპოლიტიკოსების და ზოგადად რეალური პოლიტიკის, რომელზეც ამბობდა იგივე ცნობილი ზბიგნევ ბჟეზინსკი და სხვები, რა თქმა უნდა, ყველს უკრავდნენ, რომ იმ შემთხვევაში, თუ უკრაინა იქნება რუსეთის გავლენის სფეროში, ან ერთიან სახელმწიფოში, რუსეთი იქნება მაშინ სოფლიო გლობალური სახელმწიფო, თუ ის გამოვა რუსეთის წიაღიდან, ასე ვთქვათ, სხვა გადაინაცვლებს, ესე ვთქვათ, დასავლეთის გავლენის სფეროში, რუსეთი გადაიქცევა რეგიონალურ სახელმწიფო. ცხადია, რომ ანალოგიური უფრო ნაკლები, მაგრამ მნიშვნელოვანი როლი უკავია ამ გეოპოლიტიკურ ბრძოლაში მოლდოვას. ასევე უკავია ძალიან დიდი როლი უკავია ჩვენს. შესაბამისად, ერთგვარი ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ იმ ძალთა მოქმედებების ვექტორები და გარკვეული პროგნოზებით გავაკეთოთ იმით, რომ ჩვენთან ასე ახლობდგომ ქვეყნებში ტიპოლოგიურად ხდება გარკვეული მოვლენები და შესაბამისად გავითვალისწინოთ კიდევაც რა შეიძლება მოხდეს ჩვენთან. აქედან გამომდინარე, მე მგონი ყველასთვის საინტერესოა რა ხდება მაგალითად უკრაინაში და მოლდოვაში და მოლდოვიდან ჩამოვიდა ბატონი ალექსანდრე რუსეცკი, იქ იყო, ესე იგი ხედავდა ამას საკუთარი თვალით და ასჯერ გაგონეს ერთხელნანახი ჯობიაო და თანაც განწყობილებას თუ იქ არ ახარ შეიძლება იგრძნო, მაგრამ იმ ინტენსივობით და იმ დოზით ვერა და ბატონო ალექსანდრე დავიწყოთ მოლდოვით. რა ხდება ჩვენთვის ამ ასე ვთქვათ, კარგად ნაცნობ ქვეყანას ჩვენ მაგალითად მოლდოვის პრეზიდენტ დოდონს ვესაუბრეთ რამდენიმე საათის განმავლობაში იყო ეს სოფლიო საოჯახო კონგრესის გვერდზე ახლა ძდევს ეს ვიდეო და სხვათა შორის მისი საუბარი ატარებდა მოვლენების ასეთი განვითარების გარკვეულ პროგნოზს და შიშსაც, იმიტომ რომ დოდონი საკმაოდ ერთ-ერთი ყველაზე ალბათ ჭკვიანი და კომპეტენტური პოლიტიკოსია პოსტსაბჭოთა სივრცეში, რაც მისმა ნაბიჯებმაც დაადასტურა. აი თქვენი ხედვა ახლა მოლდოვის დიდი მადლობა მოწვევისთვის დღეს. მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩემი უშუალოდ ტურნე დაიწყო კრაკოვში, კრაკოვიდან გადავედი ლვოვში, ლვოვიდან კიევში, კიევიდან ხარკოვში, ხარკოვიდან ოდესაში და ოდესიდან კიდე კიშინევში. და ეს ტრაექტორია არ იყო შემთხვევითი, იმიტომ რომ მინდა აღვნიშნო, რომ პარალელურად მიმდინარეობს გარკვეული პროცესები და საქართველოს საზოგადოება უნდა იყოს კარგად ამის კურსში და მე ვარაუდობ, რომ არ არიან ამის კურსში, იმიტომ რომ ის მოვლენები რაც ვითარდება, ესე იგი დღეს გლობალურ სივრცეში, ხო, აი ამ აურზაურში და საინფორმაციო ხმაურში, რომელიც საქართველოს უშუალოდ საინფორმაციო სივრცეში დღეს არის ვის. მე მინდა აღვნიშნო, რომ ეს პოლიტიკური ტექტონიკური ძვრების გარკვეული, ვთქვათ, მელოდინი მაქვს, რაც მე დავინახე და რაც მე გავიგე. ესე იგი, ეს რო ვთქვათ, აი უკრაინით დავიწყებ, მე რომ უკრაინას ძალიან სერიოზული პრობლემები აქვს მთელ დასავლეთ საზღვარზე. ესე იგი, პრობლემები აქვს უნგრელებთან, იმიტომ რომ უნგრული უმცირესობაა და ფაქტობრივად ეს უმცირესობა არ ექვემდებარება, ესე იგი, უკრაინის ცენტრალურ ხელისუფლებას. მინდა აღვნიშნო, რომ არა მხოლოდ ეთნიკური, ლინგვისტური ხასიათის პრობლემები არის დომინირებული მათ.
ასევე პრობლემები არის უშუალოდ ბუკოვინაში და შესაბამისად მოლდოვა რუმინეთის თემა არის და არა აქ ნორმალური ურთიერთობები და რაც არის ასე ვთქვათ გასაოცარი პოლონელებთან საკმაოდ სერიოზული ტალღა ამოვარდა ახლა პრობლემების რომელიც დაკავშირებული არის მეორე მსოფლიო ომის და მეორე მსოფლიო ომამდე კი ბატონო ასე ვთქვათ აი ამ ტრაგედიების და აი ამ პრობლემებს ამიტომ მქონდა შესაძლებლობა შევხედოთ საინტერესო პირობებს ადამიანებს პოლონეთშიც უკრაინაშიც აი საკითხიც გაგვეხილა მინდა აღვნიშნო რომ ბევრი ეს ვთქვათ თემა არ არის დღევანდელი მაგრამ ასე ვთქვათ არ ჩანს პოლიტიკური ნება და სურვილი არა მხოლოდ ამ პრობლემების მოგვარების არამედ ესე იგი შეჩერების მცდელობებიც კი თუ არ ჩავდით 1-2-3 მეცნიერს ვინც მუშაობდეს პოზიტიური თვალსაზრისით გამოყოფ ჯგუფს პოლონურ უკრაინულ ჯგუფი რომელიც იკვლევს იმათ ისტორიას ვინც აი ამ ძმათაკურელი ომის პროცესში ეხმარებოდნენ ერთმანეთს და გამოსესკილეთ წიგნი. მაგრამ ამათი ხმა არის მის იმ ფონზე იდგმება ძეგლები, ესე თქვა ტოპონიმიკა, ქუჩების სახელწოდება და ასე შემდეგ და შესაბამისად აი ეს ვთქვათ ქაოსი იპყრობს აი ამ ურთიერთობებს და შესაბამისად თუ დასავლეთის მხრიდან განიხილებოდა პოლონეთი როგორც ერთ-ერთი მთავარი, ვთქვათ, მამოძრავებელი ძალა უკრაინის ინტეგრაციის ევროკავშირის სივრცეში, დღეს ეს პროცესები კითხვის ნიშნის ქვეშ არის. პოლონეთი ძალიან სერიოზულად ეხმარება უკრაინას, უკრაინელებს, მოგეხსენებათ აი ამ საომარი მოქმედების დროს გაჩენილი უამრავი მილიონობით ადამიანმა შეძლო თავის შეეფარებინა, ესე იგი, რამდენიმე მილიონია ასეთი. პოლონეთის ტერიტორიაზე. ხო, არა მხოლოდ სამსახურს პოულობენ, არამედ აი მრავალშვილიან ოჯახებს, პოლონეთი ისე როგორც პოლონელ მოქალაქეებს ეხმარება თითო ბავშვზე 500 ზლოტი არის თვეში, ესე იგი, გამოყოფილი $100-ზე ცოტა მეტია. ესე იგი, ეს მნიშვნელოვანი არის. ნუ პოლონეთს აქვს თავისი ამონაგები აქედან გამომდინარე, იმიტომ რომ პოლონეთს აქვს უფლება უთხრას დასავლელ პარტნიორებს, რომ მე არ მინდა ესე იგი სირიიდან მიგრანტები, მაგრამ აქედან ყავს რამდენიმე მილიონი და ამათ უვლი. კი ბატონო. ხო, მაგრამ აი ლვოვის თემა მე გამაოცა, იმიტომ ლვოვი არის საზღვარზე და შესაბამისად თუ უშუალოდ დასავლეთს და საკუთარ პოლონეთს აქვს სურვილი რომ ესე იგი უკრაინა ღირსეულად შევიდეს ევროპულ სივრცეში, ლვოვი უნდა ყოფილიყო სამაგალითო ქალაქი. ნუ მე დავინახე საკმაოდ ასე ვთქვათ სხვა სურათი, განსხვავებული სურათი, ნუ ისტორიულად ლვოვი რა არის, ალბათ მოგეხსენებათ, ესა ულამაზესი არქიტექტურის, ულამაზესი კულტურის, საერთოდ პირველი ადამიანური ფაქტორი არის ძალიან საინტერესო, ადამიანები ცხოვრობენ აი ამ ქალაქში და საერთოდ მაგ რეგიონში და ამავე დროს ინფრასტრუქტურა, გზები და ეს ყველაფერი, აი როგორც სადახლოს გზა რო იყო დაახლოებით 15-20 წლის წინ, დაახლოებით აი ესეთ მდგომარეობაშია ცენტრალური გზები. საშინელ მდგომარეობაში არის ქალაქი, ამას დაემატა ის, რომ აი ეს ზოგად ეკონომიკური მდგომარეობა, კრიზისი უკრაინაში და პოლიტიკური პრობლემებიც, ნუ ზოგისთვის პრობლემა, ზოგისთვის პერსპექტივა, მაგრამ ლვოვი აღმოჩნდა ძალიან ძლიერ მდგომარეობაში ამეთარებაში. ესე იგი, პარალელურად ამისა, მინდა აღვნიშნო, რომ დასავლეთ უკრაინაშიც კი არსებობენ გარკვეული ძალები, ვინც სეპარატისტულ უშუალოდ მოძრაობებად შეგვიძლია რომ მივიჩნიოთ. ეს არ არის ისე რომ იქ მხოლოდ ფაქტობრივად ცენტრალიზირებული უკრაინის მომხრეები იყვნენ, არის გარკვეული უშუალოდ რესურსი და ამ რესურსზე შესაბამისად გარე ქვეყნების სპეცსამსახურებიც მუშაობენ. ანუ უკრაინაც და მოლდოვაც ფაქტობრივად გადაიქცა აი საჯილდაო ქვად და ყველა ცდილობს რომ იქ თავისი ინტერესები გამოკვეთოს და იქმნება ასეთი შთაბეჭდილება რომ ხდება საერთოდ მთლიანობაში ეს იალტის ხელშეკრულების და საერთოდ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ დამყარებული რაღაც წესრიგის რადიკალური გადახედვა. ნუ ბუნებრივი არის ახლა ყირიმში მოვლენება და სხვა დაგვანახეს რომ ეს ფაქტობრივი რეალობა არის, მაგრამ თუ როდესაც ჩავადი და დავინახე ჩემი თვალით ეს გახლეჩილი საზოგადოება, ტრაგედიებით ახსავს ეს საზოგადოება, მე ძალიან დადგმული ჩამოვედი იქიდან. ნუ აი, მაგალითად ლვოვის შემდეგ ვიყავი კიევში, ძალიან დიდი რაოდენობით არიან დევნილები, არ არის სხვა შორის ესეთი ჰუმანური დამოკიდებულება დევნილების მიმართ, როგორც საქართველოში იყო. მე მინდა აღვნიშნო ეს. დევნილების დიდი რაოდენობა გამომდინარე იქიდან რომ გაუსაზლისი პირობები ჰქონდათ სოციალური არსებობის, დაბრუნდა დონეცკში და ლუგანსკში.
სხვა ექსპერტების მოწმობით ეს არის დაახლოებით 20-დან 40%-მდე იქიდან გამოდევილი მოსახლეობის. მე ლვოვი აღვნიშნე და მნიშვნელოვანი არის რომ ლვოვის მიმდებარე ტერიტორიებზე, ესე ვთქვათ, შენდება ლვოვის გარშემო ახალი ესე ვთქვათ კორპუსები და აი ამ კორპუსებში ყიდულობენ ბინებს მოქალაქეები ხარკოვიდან, მარიუპოლიდან, კრივოი როგიდან, ზაპოროჟიედან და ასე შემდეგ. ესეთი არიან ის ადამიანები, ვინც თავს იზღვევს და ფიქრობს, რომ ესე იგი თუ მოხდება სამხედრო, ასე ვთქვათ, ის განვითარება აი ამ ტერიტორიებზე და ესა პირველი ხარისხის სამხრეთ-აღმოსავლეთ უკრაინაში თუ მოხდება რისკის ზონები, შესაბამისად იყიდულობენ ბინებს. მე ვიდა აღვნიშნო, რომ შარშანწი ფაქტობრივად საქართველოშიც, ბათუმშიც ძალიან ბევრი უკრაინელი ყიდულობდა ბინებს და ასე ვთქვათ, ესეთ აეროდრომებს იმზადებენ, ვისაც აქვს შესაძლებლობა, მაგრამ უამრავი ადამიანი არის იმდენად გაჭირვებული, რომ სოციალურად დადგმული, აი იმ კონფლიქტურ ზონაში ბრუნდება, სადაც განუკითხაობა არის სრული და ძალადობა და ასე შემდეგ და შიშები და იქ მათთვის უკეთესი პირობები არის შექმნილი, ვიდრე დანარჩენ უკრაინაში. ეს არის რეალობა და ესე რო არ იყოს, ეს ხალხი არ დაბრუნდებოდა იქ. ხო, ნუ ხარკოვში მოგეხსენებათ ჩემ ჩასვლის შემდეგ როგორც გამოვედი ოდესისკენ წავედი, ესე იგი ჟუკოვის ძეგლის ის მოხდა, რაც გამოიწვია ძალიან დიდი რეზონანსი. ვთქვათ და საერთოდ სიმბოლოებთან ბრძოლა და რაღაცა გადაიქცა ძალიან ისეთ პოპულისტურად, მაგრამ ამავე დროს მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან ბევრი შეეწინააღმდეგა მოსახლეობა ამას სხვა რეგიონებში, უკრაინის სხვა რეგიონებში. ხარკოვში არა თვითონ? ხარკოვშიც იყო ესე ვთქვათ ეს განსხვავებული აზრისწინი, მაგრამ ნუ აი დომინაცია, ფაქტობრივად დომინაცია იყო ასეთი შესაბამისად ისე ხარკოვი ძალიან სუფთა, ძალიან მშვიდი ქალაქი მომეჩვენამე. საკმაოდ ვთქვათ, აი სხვა ქალაქებთან შედარებით მოწესრიგებული და აი ესეთი ამოფეთქება მოხდა იქ. სხვა პრობლემებიც არის საკმაოდ სერიოზული, რომელიც შეეხება ახალგაზრდებს და ახალგაზრდა ბიჭების ფაქტობრივად გაწვევას ჯარში, ხშირად ძალით გაწვევას ჯარში. ამიტომ რომ მიგრაციის ტალღა მატულობს პოლონეთისკენ, მიგრანტების გარკვეული ნაწილი მიდის სოხედროდან გამომდინარე, ესე იგი რუსეთში და ბელორუსიაში, მაგრამ პოლონეთში უკეთესი მდგომარეობა არის შექმნილი სასწავლებელთა მიმართებაში. სახელმწიფო შეეხება იმას, რომ უფასოდ სწავლობენ ისინი პოლონეთში და ამით სხვა შორის ძალიან ბევრმა პოლონურმა უმაღლეს სასწავლებელმა ისარგებლა, იმიტომ რომ ფაქტობრივად ეს სახელმწიფო ბიუჯეტიდან ხდება ამისი დაფინანსება. და ვთქვათ, გადიან განს, რომ არ მოხვდნენ აი ამ ძმათამკვლელი ომის აი ამ ვითარებაში და სიტუაციაში. გაურბიან ამას, აქ რეალობა არის ესეთი. ესე იგი, რაც შეეხება ოდესის სიტუაცია, ასე ვთქვათ, ცოტა სხვანაირი არის, იქ ვითარება არის შედარებით ახლა უფრო მშვიდი ვიდრე იყო, მოგეხსენებათ, იქ იყო ძალიან სერიოზული შეტაკებები, გარკვეული რუსული ძალების და ასე ვთქვათ, პროდასავლური ძალების და შესაბამისად დავთვალდა ეს ყველაფერი იმით, რომ ის დიდი ხანძარი პროკავშირების შენობაში და მსხვერპლი. გამოწვეს 300 კაცი შიგნით კი. ხო, ნუ სხვა რაოდენობა სახელმწიფო და დაღუპულები იყვნენ ბევრი და შესაბამისად ეს ტრაგედია, რომელიც მოხდა ოდესაში, დღესაც აი რაღაცნაირად ჰაერი გაჟღერილი არის აი ამ ტრაგედიით. ვიდა აღვნიშნო, რომ სხვა უნივერსიტეტებში შეხვედრის დროს იქაც იყო გამახვილებული ყურადღება იმაზე, რომ ესე იგი ეს საერთოდ პოლიტიკაზე საუბარი არ უნდათ რა, იმიტომ რომ ესე იგი იმდენად არის, ესე იგი დატვირთული, გაჟღერილი, აი დაძაბული არის ეს ფრაგმენტირებული დაპირისპირებული. რომ ესე იგი არიდებენ თავს საუბარს, ექსპერტებიც კი ფრთხილობენ, ესე იგი ხო, მაგრამ ნუ აი რაც დავინახე და აღინიშნა, აი ამით ვითარებით სარგებლობს მაგალითად სხვა მეზობელიც თურქეთიც, საერთოდ ისლამური ქვეყნების ასე ვთქვათ დომინაცია შავი ზღვისპირეთში ეს ცალკე თემის კვლევის თემა არის. აღინიშნება ის, რომ მაგალითად ავღანელები ყიდულობენ არა სახლებს, არამედ სოფლებს ყიდულობენ ოდესის ოლქში და დასახლებები არის კომპაქტური უკვე ფაქტობრივად. იქ ჩრდილოეთ კავკასიელების საკმაოდ სერიოზული ზეგავლენაც არის ოდესაში თქობა და საერთოდ ნუ აი ეს პრობლემა კონფესიური მიშამ თავისი კვალი შეიტანა.
ხო, კონფესიური დაპირისპირების რაღაც ელემენტები ჩდება. სხვა შორის მოლდოვაშიც მოლდოელ ექსპერტებთან საუბრის დროს ისინი გამოხატავდნენ თავის უშუალოდ შფოთვას იმასთან დაკავშირებით, რომ აი ჭარბი რაოდენობა, ასე ვთქვათ, განსაკუთრებით კერძო სასწავლებლებში და სამედიცინო სასწავლებლებში, უმაღლეს სასწავლებლებში, ესე იგი მუსლიმანი უშუალოდ სტუდენტების იწვევს უშუალოდ დემოგრაფიულ აუზაურს და სხვა ტიპის წარმოებულ პრობლემებს რა. შესაბამისად ეს თემა კონფესიური ურთიერთობების პრობლემატიკა იჩენს თავს დინამიკა არის უარყოფითი ამ თვალსაზრისით და ამაზე დაკვირვება არის საჭირო. ნუ აი მე ჩამოვედი იქიდან შოკში, გამოვედი იქიდან რომ როგორც კიევში, ისე ოდესაში და მოლდოვაში ექსპერტებისგან გავიგებთ, ასე ვთქვათ, ნაკადი ინფორმაციის მივიღე, რომელიც შეეხება მათი აზრით დასავლეთის პოლიტიკას სეპარატისტულ უშუალოდ აი ამ მოსახლეობასთან მიმართებაში. მე ზუსტად სეპარატისტულს გამოვყოფ ახლა და არა ირედენტისტულს, არა ზოგადად ვინც გამოყოფის მოხია სეპარატისტული, ანუ ისინი ვინც გამოყოფას, ასე ვთქვათ, ცდილობენ იმისთვის, რომ დამოუკიდებელი შექმნა, ხო? ესე იგი, მოლოდინი ჩვენ არ უნდა ქონდეს არანაირი, რომ დასავლეთი მხარს დაუჭერს აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის რეინტეგრაცია საქართველოში და აი ეს ჩემი, ასე ვთქვათ, ექსპედიცია, ასე ვთქვათ, უკრაინაში და მოლდოვაში არის ამის მტკიცებულება. ეხლა რატომ? დეკლარაციულად თითქოს უჭერენ. ხო, დეკლარაციულად უჭერენ ტერიტორიულ კლიანობას, მაგრამ რეალობაში აკეთებენ სულ სხვა საქმეს. ესე იგი, დასავლეთის სპეცსამსახურები ცდილობენ მაქსიმალურად დააფინანსონ სეპარატისტული უშუალოდ მოძრაობები, იმისთვის რომ შეასუსტონ რუსეთის ფედერაციის ზეგავლენა აი ამ ტერიტორიებზე. ეს არის პირველი არგუმენტი და მეორე არგუმენტი ეს არის ის, რომ იმ შემთხვევაში თუ დნესტრისპირეთის დაბრუნება მოხდა ან დონეცკის და ლუგანსკის და იმაზე საუბარი და შესაბამისად აფხაზეთის და ცხინვალის ზოგადი რაოდენობრივი მასივი ანტიდასავლურად ორიენტირებული ძალების პოლიტიკური არჩევნების ჩატარების დროს ფაქტობრივად მატულობს. შესაბამისად ესე იგი ზოგადად აი ამ ცენტრების თბილისის, კიევის და მოლდოვის ორიენტაციის ვექტორი ფაქტობრივად იცვლება. აქედან გამომდინარე ეს ილუზია, რომელიც აქ არსებობს, რომ დასავლეთი მხარს უჭერს ტერიტორიულ მთლიანობას, ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ დგება. აი ამ ყველაფრის შემდეგ მე მინდა ვთქვა, რომ დამატებითი ინფორმაციები მე მივიღე უშუალოდ ბალკანეთში მიმდინარე მოვლენებთან მიმართებაში და უშუალოდ კოსოვოსთან მიმართებაში. კოსოვოსთან მიმართებაში დღეს ძალიან საინტერესო რამ ხდება. ხდება ის, რომ ევროკავშირი დასავლეთი ცდილობს, რომ ფაქტობრივად მოგრთამოს სერბეთი და არა ვთქვათ, უბრალოდ ვთქვათ, აღიაროს კომუნიკაციები, ეკონომიკური ურთიერთობები კოსოვოს, არამედ აღიაროს კოსოვოს დამოუკიდებლობა. აი ეს თითქოს რამდენად შესაძლებელია. ახლა მე სერბეთში ნამყოფი ვარ და კოსოვო არის დაახლოებით იგივე, რაც ჩვენთვის არის მცხეთა. იმიტომ რომ კოსოვო პოლეზე მოხდა ფაქტიურად ის დიდი გამარჯვება იქიდან ჩამოყალიბდა ესე იგი თავად მილოშის რომლიდანაც ჩამოყალიბდა საერთოდ ესეთი ქვეყანა რასაც ქვია სერბეთი. ხო და ეს რამდენად შესაძლებელია კოსოვოს ტერიტორიაზე ყველაფერს თავი დავანებოთ ეხლაც ჯერ კიდევ არსებობს უამრავი ძეგლი ფაქტობრივად ბევრი განადგურებული არის ქრისტიანული ძეგლი ვთქვათ კერა არის ფაქტობრივად ქრისტიანული კულტურის ცივილიზაციის ხო ესე კოსოველი სერბები წარმოადგენენ საკმაოდ საინტერესო ფენომენს სუბკულტურულ ფენომენს მე ყავდა ჩამოყვანილი თბილისში ოლივერ ივანოვიჩი მათი ლიდერი ის შარშან ტერორისტული შეტაკების შედეგად მოკლეს ფაქტობრივად ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს კვლევა ეხაც გამწვავდა სიტუაცია რამდენად რუსები დაიჭირეს იქ სამი რუსის დაიჭირეს ახლა რა ხდება რომ ესე იგი ერთი მხრივ არის ესე ვთქვათ ეს პროვოკაციები და ვთქვათ გამწვავება და ასე და მეორე მხრივ მიმდინარეობს ინტენსიური ფაქტობრივად მუშაობა სერბეთის ხელისუფლებაზე, რომელიც ძალიან მძიმე ეკონომიკურ მდგომარეობაში აღმოჩნდა. სერბეთი ჩვენთვის არის მაგალითი. ჩვენთვის და უკრაინელებისთვის განსაკუთრებით. ხო. იმიტომ რომ იუგოსლავია, როგორც ქვეყანა წარმოადგენდა საკმაოდ დიდ ძალას
ზღვაზე გასასვლელი ქონდა, საკმაოდ სერიოზული ეკონომიკა, საბჭოთა სოციალისტურ სისტემაში ფაქტობრივად ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული კუნძული იყო, ხო? ფლათ სოციალისტურიც არ იყო, იქითაც ხოდა გადახრებები და გარკვეულწილად ესე იგი აბალანსებდა, ესე იგი სერბეთის იუგოსლავიის გადადგურება ფაქტობრივად ჩვენ დაგვანახა რა მდგომარეობაში აღმოჩნდა სერბეთი. დაახლოებით იგივე სცენარი არის გაწერილი უკრაინისთვის, რა. აი ნოვოროსიის გეგმა, ესაა ფაქტობრივად ხარკოვიდან დაწყებული, ესე იგი მე დონეცკი, ლუგანსკი, თავისი ლუგანსკი, დონეცკი, სამრეწველო სამხრეთ აღმოსავლეთ. მარიუპოლი ოდესაზე და მე ოდესაზე იყურება ესე იგი მოლდოვას. ხო, მოლდოვას. სარაბიოსთან კი. ასე რომ ფაქტობრივად რჩება ისეთივე მოდელი, ფაქტობრივად ხმელეთებს, ხო. ანუ ყველანაირ ეს ნიშნავს ეს ნიშნავს სატრანზიტო შესაძლებლობის სრულ გადადგურებას. ეს ნიშნავს ეკონომიკურ იზოლაციას, ეს ნიშნავს მარიონეტულ ფაქტობრივად ტიპის სისტემის შექმნა, რომელიც შესაძლებელია, გავითაროს როგორც კულტურული ავტონომია რაღაცა სივრცის და არა მეტი, ამაზე მეტი არაფერი. დაახლოებით ისეთივე გეგმა, რაც მე ახლა დავხატე უკრაინისთვის, მზად არის საქართველოსთვისაც, რა. ესაა შავი ზღვისპირეთის მოცილება ფაქტობრივად. საქართველოს. კი, საქართველოს შესაბამისად აი ეს საფრთხეები, რაც არსებობს, ხო? აქ მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ ჩვენ გარე მოკავშირეებს პირველ რიგში არ ვეძებდეთ, იმიტომ რომ გარე მოკავშირეები საქართველოს არ ყავს, ეს უნდა დავივიწყოთ ყველა, რა. ეხლა არის ეპოქა იმისი, რომ მოხდეს ეროვნული მობილიზაცია ფაქტობრივად და გამოჩნდნენ ასპარეზზე ისეთი ახალი ძალები, რომლებიც მიუხედავად სხვადასხვა სიმპათია, ანტიპათიებისა, ხო, დაინახავენ იმ სტრატეგიულ საფრთხეებს, საფრთხეებიც გვემუქრება ჩვენ. აი საერთოდ ის პოლიტიკური, ფსიქოლოგიური მენტალობა რო არსებობს დასავლეთი და არსებობს ესე იგი ჩრდილოეთი, ხო? რაც თავისთავად არის არაადეკვატური, იმიტომ რომ ჩრდილოეთის და დასავლეთის და სამხრეთის არსებობს და აღმოსავლეთის არსებობს. არა, პლუს თქვენ რასაც ბრძანებთ ახლა ამ შემთხვევაში ჩვენ გვახსოვს, როდესაც ელცინის დროინდელმა რუსეთმა კოსოვოში მარშ ესე იგი მარშ ბრასოვი ჩაატარა. ხო, ჩაატარა, მაგრამ დათმო მე პრისტინის აეროპორტი, ისე რომ ესე იგი ვერც გავიგეთ. ხო, რეალურად განწყობა იყო იმისი, რომ სამხედროებში რომ დაეცვათ ის კოსოვო, მაგრამ რეალურად ეს არ მოხდა. და იგივე ხო არის ახლა იგივე ამზოლს უკრაინის ამზოლს და მოლდოვას. ხო, ნუ აი ეხლა მან სიტუაცია რუსეთის პოლიტიკა არის ესეთი, ნუ სერბეთი რუსეთმა დათმო, ფაქტია. ერთადერთი ეხლა რაც მათ აკავშირებს, ეს არის კულტურული რაღაცა ესე ვთქვათ, ეს მოვალეობები, რომ სულად არ გადადგურდნენ ისინი, ამას ისინი ბოლომდე გაიტანეს, სადაც შეძლებდნენ, რომ ესე მოხდეს კულტურული შენარჩუნება ავტონომიის, მაგრამ აი ფაქტია, რომ ეხლა ეს არის შემდეგი ტალღა. ჩვენ ხო არ გვჯეროდა იმისი, რომ ემისლები ჩამოდიოდნენ აქ, რომ კოსოვო არ იქნება თქვენთვის მაგალითი, რამის იქამდე მიიყვანეს ეს ეგრეთ წოდებული საქართველოს მთავრობა ხელისუფლება. ცნობა უნდათ რა. კოსოვოსი რა, ძლივს მოხდა რაღაც ძალების დაბალანსება, რომ ესე იგი არ მომხდარიყო ეს და აღამცნეს კი. ხო. შესაბამისად, ესე იგი, ეს არ არის, ეს არ პირველი სადგური იყო, ეხლა მეორე სადგური არის სერბეთი აღიარებს ესე იგი კოსოვოს, თუ ესე იგი ეს ბალანსი არ შეიცვლება და კიდე რაღაც არ მოიხდება საინტერესო და მე არ ვიცი. აქ თურქეთის ფაქტორი ძალიან აქტიურობს. კი ბატონო, ალბანეთი. ხო, ესა ტრადიციული ზონა თურქეთის ინტერესების და ალბანეთი ფაქტობრივად მათი უშუალოდ პოლიტიკის გამტარებელია. კლიენტია და შესაძლოა შემდეგი კიდე სადგური, მესამე სადგური იქნება კოსოვოს გაერთიანება ალბანეთთან. ფაქტობრივად ესა ეთნიკური თქვა. ამიტომ კოსოვოს შემთხვევაშიც ადგილი აქ არა სეპარატიზმს და არ უნდა შეგვეშალოს, იმიტომ რომ დამოუკიდებლობისთვის კი არ იბრძვიან სტრატეგიაში, ალბათ ირედენტის. გაერთიანებას, ესე იგი, ხო, როგორც რუმინეთი და მოლდოვის შემთხვევა. აი ხო, რუმინეთის და მოლდოვის შემთხვევაზე მე მინდა რომ გავამახვილოთ თქვენი ყურადღება, იმიტომ რომ ძალიან ისეთი აუზაურია, რომ თუ არ ჩახვალდა, არ დაინახავ და დაელაპარაკები და კარგად ვერ დაალაგებ და ვერ გაიაზრებ. მე მასე ვიყავი, ხოდა წაკითხული მე რაღაცა, ესე იგი, მაინც ხოდა ვთქვათ ვაკუმი რა. ესე იგი, აი მინდა აღვნიშნო, რომ მოხდა ერთ საინტერესო მოვლენა, ესე იგი, ვლადიმერ პუტინმა დოდონს აჩუქა შარშან, ესე იგი, 1791 წლის რუკა. მოლდოვის რუკა, სადაც არის ამ რუკაზე ასახული დიდი მოლდოვა. ესე იგი, რა ხდება ახლა? მიმდინარეობდა ბრძოლა რუსეთის იმპერიასა და ოსმალეთს შორის.
ამ ტერიტორიებისთვის. და შესაბამისად რუსეთი ცდილობდა მთლიანად აეღო ესე იგი ეს ტერიტორია, მაგრამ ვერ შეძლო. და შესაბამისად ნაწილი ტერიტორიის დარჩა ესე იგი მისი კონტროლის ქვეშ და შესაბამისად მოხდა იმისი ცალკე განვითარება, ამისი ცალკე განვითარება. ესე იგი რუმინეთის ტერიტორიაზე მოლდოველები სეპარატისტულად არიან განწყობილები, არიან იქაური უნიონიზმის მომხრეები მოლდოვის გაერთიანების ერთიანი სისტემის შექმნის. რუმინეთის სპეცსამსახურების ძირშივე ანადგურებენ ამ მაგ ლიდერებს და ასე შემდეგ რა. ისე რომ ვერ ჭაჭანებენ ესე იგი ისინი იქ. ესე იგი ორი ტიპის პროექტი არსებობს, დიდი რუმინეთის და დიდი მოლდოვის. კი, რა თქმა და ჩვენ ის რო ვთქვათ, რომ ეს ხალხი ძალიან ერთი ხალხია ფაქტიურად, ესე იგი უფრო მეტიც ესე იგი პარადოქსია. მოლდოვაში, მოლდოვის სკოლებში ბავშვებს მოლდოვის ისტორიას არ ასწავლიან, ასწავლიან რუმინეთის ისტორიას. მოლდოვური ენა, რუმინული ენა. ფაქტობრივად ერთი ლინგვისტური სივრცე, მაგრამ პოლიტიკური, იდეოლოგიური თვალსაზრისით არის სურათი ასეთი. რომ ესე იგი არსებობს ერთი გეგმა უნიონისტები, ვინც ახლა დოდონთან გაერთიანდნენ იმისთვის, რომ მოაშორონ ესე იგი ლახატნიუკი და ამაზე მოგვიანებით ვისაუბრებთ. ესე იგი ეს სქემა არის ესეთი, რომ ესე იგი ესენი არიან უნიონისტები, რუმინეთის შეერთება, რუმინეთთან შეერთება ქლიათ მოლდოვის. და პრეტენზიები აქვს ასევე ბუკაინაზე, უკრაინის ტერიტორიაზე და რაფია ამ პარტიას ევროპული რაღაცა ასევე ევროპული ლიბერალური პარტია არის სხვა შორის ეგეთი არიან წევრები სახალხო პარტიის, ევროპის სახალხო პარტიის. ესე იგი ეს არის ფრთა, რადიკალური ფრთა, რომელიც პრორუმინული ფრთა არის და შესაბამისად რუმინეთის ისტორია, რუმინელი გმირები მათთვის არიან ფაქტობრივად მთავარი ისტორიის ელემენტი. ძნობებს არ. ახლა მეორე ფრთა არიან მოლდოველი ნაციონალისტები. ვინც თulis რომ ესე იგი ჩვენ ვართ მოლდოველები, მე რა რომ ენა გვაქვს რუმინული, ხო? ჩვენ არანაკლები ვართ იმათზე. ეხლა ნახეთ როგორი სიტუაცია საინტერესო. რუმინეთი ევროკავშირის სისტემაში არის ყველაზე ჩამორჩენილი ქვეყანა. ევროკავშირის ქვეყნებში. ერთ-ერთი ხო. ერთ-ერთი ჩამორჩენილი ქვეყანა. ალბანეთს თუ არ ჩავთ. ნუ ხო, ესე იგი ბულგარეთს ასე. ნუ არა ბულგარეთი ნაკლები. მოკლედ რომ ვთქვათ, ესე იგი აი ეს მოლდოველებისთვის, წარმატებული მოლდოველებისთვის რუმინეთში ჩასვლა და გაათლების მიღება და კარიერის იქ აწყობა და რაღაცა, ხო? არ არის პრესტიჟული. უფრო მეტიც ახლა აი ამ ევროკავშირში არიერგარდში მყოფ ქვეყანაში კიდე დამატებით ესე იგი მეორე ხარისხოვანი სტატუსით ყოფნა, ხო? მოლდოვის აი ამ ინტელიგენციის ნაწილს არ აწყობს. კი ბატონო. ამიტომ ესენი უფრო რუსეთისკენ არიან გადახრილები და გრძნობენ თავს უფრო თავისუფლად რუსეთის პროტექტორატის უშუალოდ ქვეშ. აი ესეთი რეალობა არის ის. ესე ინტელიგენციის დიდი ნაწილი არის პრორუმინული, ინტელიგენციის უმცირესობა არის პრორუსული, მაგრამ საზოგადოების უმრავლესობა არის პრორუსულად განწყობილი და მხოლოდ 10-15% არის განწყობილი რუმინეთის მიმართულებით. აი ესეთი არის პოლიტიკური რეალობა. და აი პოლიტიკური კიდე ერთი თემაა, რომ ძალიან ბევრი მოლდოველი მუშაობს რუსეთის ტერიტორიაზე. აი ცნობილი ესე იგი ისინი ქვია გესტარბაიტერები და იმის ბაზარი. ო, იმის ბაზარი და ასე შემდეგ. კი, რა თქმა უნდა და აქაც იგივე სიტუაციაა, რომ ფაქტობრივად რუმინეთი და მოლდოვა მოგეხსენებათ მეორე მსოფლიო ომის შედეგად იყვნენ დასჯილები, ეს ტერიტორიების სეპარაციები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ფაქტობრივად ფაშისტურ გერმანიასთან კი, რა თქმა უნდა. ხო, იბრძოდნენ. და სტალინმა მე როცა ოდესა რუმინელების მიერ იყო გაგაუზიაში და იმაში რა ხდება პრინციპი. ეს ძალიან საინტერესო არის გაგაუზია. ხო, ეს გაგაუზია დამაინტერესა მე ძალიან მე წუხარო არ მქონდა დრო იქ ჩასვლის იყო ამ საშუალება, მაგრამ ვერ მოვახერხე და ვერ მოვასწარი. საინტერესო არის იმით რომ ესე იგი გაგაუზები ბულგარელები იყვნენ ჩამოსახლებულები ფაქტობრივად თურქული ტომები ხო? ნუ გაგაუზები ხო, თურქული ის არის. თურქები არიან, ხო, თურქული ტომია, მაგრამ მართლმადიდებლები არიან. ხო. კი, მართლმადიდებლები არიან.
ანუ ფაქტობრივად გაგაუზები და ბულგარელები გადმოსახლდნენ არსებული მოლდოვის ტერიტორიაზე აი ამ რუსეთ-ოსმალეთის ბრძოლების შედეგად. ანუ რუსეთმა დაიცვა ისინი რომ არ განადგურებულიყვნენ იქ. ხო ეს გავსი სიტუაციას, ამ სიტუაციაც ხო ჩვენ აფხაზეთში რა, როდესაც ბერძნები და სომხები გადმოასახლეს აფხაზეთში. ხო, ესე იგი გაცვლა მოხდა, ბარტერი მოხდა, ესე იგი თურქეთის, ოსმალეთსა და უშუალოდ რუსეთის იმპერიას შორის, ვთქვათ. ხო და ესე იგი დაახლოებით ისეთივე სიტუაცია იყო იქ, რომ ბარტერი ნაკლებად უფრო ფაქტობრივად იქიდან იყო გადმოსახლებულები ეს ხალხი და გაგაუზებს აქვთ მაქსიმალური ავტონომია. ისინი რეალურად არ ექვემდებარებიან, ასე ვთქვათ, კიშინევს ცენტრს, მაგრამ ანგარიშს უწევენ. ისე როგორც პლახატნიუკი არის ფაქტობრივად იქ იყო დღემდე ასე და დღესაც ცდილობს რომ შეინარჩუნოს რეალური ძალაუფლება, ეს არის ოლიგარქი. ფაქტობრივად კიშინევში ასევე ყავთ ოლიგარქი, ვთქვათ, იმაში დნესტრისპირეთში. დნესტრისპირეთის ოლიგარქები არიან გაგაუზები. ხო. აი ეს ცნობილი შერიფი ორგანიზაცია და ფაქტობრივად ყველა შორის ეს მოლაპარაკებები, პროცესები და ასე შემდეგ, მათ შორის უფრო უკეთეს დონეზე არის, ვიდრე ჩვენთან. მაგალითად, გუნდის შერიფი, ფეხბურთის გუნდი თამაშობს, ესე იგი მოლდოვის ამაზე ისაუბრა დოდონის სხვათა ეს სხვათა შორის ამ დოდონის დიდი დამსახურება აი დაალაგება გაგაუზიასთან, იმიტომ რომ იქ თურქეთის ფაქტორის გაითვალისწინა ამაზე ისაუბრა. სხვა შორის მინდა გითხრათ რომ თურქეთი ძალიან აქტიურად მუშაობს. მიუხედავად გაგაუზები არიან მართლმადიდებლები, ეს აფინანსებს არა მხოლოდ მათ, არამედ მაგალითად რაც მე არ მესიამოვნა დოდონთან მიმართებაში და ესე იგი დოდონმა მისცა საშუალება მიუხედავად იმისა რომ აი უჭი მოლდოვას აშენე პრეზიდენტის სასახლე გაერემონტებიათ ესე იგი თურქეთს. კი, ერდოგანმა დააფინანსა. ერდოგანმა და ანუ ეს უბრალოდ ჩემი მამში არ ჯდება ეს როგორ შეიძლება სხვა ქვეყნის ნამდვილად იმას თავისებური დასაბუთება აქვს რომ ეს მეგობრული ჟესტი თურქეთთან ու გაგაუზიასთან დაუშვათ ნუ თურქეთს რომ მისი გასაგებია პრეზიდენტის სასახლე ჩეობატოსოსუ არის სიმბოლო ერის და დამოუკიდებლობის და ასე შემდეგ. და კულტურის ძალიან თავისებურად დასაბუთება დოდონა თუმცა ესე იგი ეს მნიშვნელოვანი ელემენტი არის რა თქვა. ხო, აი ეს ყველაფერი პოლიტიკა მით არის რომ ესე იგი ნაწილი ახალგაზრდების გაგაუზების მიდის თურქეთში. სამსახურის პოულობა არა მხოლოდ რუსეთის ბაზარზე არიან ორიენტირებული, არამედ გაეხსნათ არხი თურქულ ბაზარზე რა. შესაბამისად დროთა განმავლობაში ეს თავის შედეგებს მოიტანს და ზეგავლენის მას არხებს თურქეთის ზეგავლენის არხებს გაზრდის. ისე როგორც ჩვენთან ხდება ეს. კი, თავისთავად ეს ასე იქნება. ხო, ну დნესტრისპირეთის მოსახლეობა სხვათა შორის საინტერესოა ის რომ ძალიან ბევრი ღებულობს რუმინეთის მოქალაქეობას. ესე იგი ღებულობენ მოქალაქეობას პრაგმატული ინტერესებიდან გამომდინარე. იმიტომ რომ შეუძლიათ მათ ისინი არიან ძალიან საინტერესო კომფორტულ მდგომარეობაში. ესე იგი აქვთ რუსული პასპორტებიც, აქვთ ევროკავშირის პასპორტებიც, ზაბებს და შესაბამისად სარგებლობენ აი ამ გადაადგილების თავისუფალი გადაადგილების შესაძლებლობით. რაც უშუალოდ ძალიან საინტერესოა თავისთავად. ძალიან საინტერესო წარმონაქმნია ეს დნესტრისპირეთის საოცარი კონსერვივით არის, დროში რაღაც დროის კაფსულა. ასე სმირნოვიც ძალიან საინტერესო ტიპაჟია სხვათა შორის და ეს რაღაც ისეთი დაკარგული სამყარო. ეს ხო ნაწილი იყო იმ ბესარაბიის, რომელიც რუსეთის იმპერიის ნაწილი იყო ოდესასთან ერთად. ანუ რეალურად როდესაც ჩაასახლეს ამხანაგი სააკაშვილი ოდესაში, იქ თავისებურად ცდილობდა რომ იქ კონფლიქტი გამოეწვია იმ საზღვარზე. ну ასრულებდა ჩემი აზრით რუსეთის დავალებას და ეს ეხლა დაბრუნება სააკაშვილის უკრაინაში ისევ რაღაცა ნიშანდობლივი ამბავია ჩემი აზრით არეულობისკენ მიდის და დავამატებდი ბატონმა ალექსანდრემ რაც ბრძანა რომ აი ჩვენთან გვარი ეგეთი სტანდარტული დიხატომია რომ დაუშვათ ის რაც ფინანსდება და რაც სეპარატივს ახალისებს მაინცსა და მაინც რუსეთიდან მოდის არ არის ეს ნამდვილად არ არის ასე რო იყოს სხვაგვარი ლანდშაფტი გვექნებოდა სრულიად დასავლეთში არის უამრავი ძალა რომელიც სარგებლობს სეპარატიზმით დასავლეთის ბევრი ქვეყნის ნუ ახლა დასავლეთის როგორც კონსოლიდირებული მათ შეიძლება განიხილოს შეიძლება ეს დისკუსიის საკითხია მაგრამ
დასავლური სპეცსამსახურები აფინანსებენ სწორედ ხშირ შემთხვევაში ისეთ თავის სეპარატისტებს. ხო. იმათ ყავთ თავიანთი კლიენტები ყველა იმაზე, ამიტომ სააკაშვილის იქ მივლინება და ის რიტორიკა და ის ასე ვთქვათ, აი მაგ პროექტის განხორციელების ცდელობა ხო, შეიძლება იმას რუსეთისგან ინსპირირებულად არ ჩანს. ხო, ანუ აი ეს რაც სოსო ბრძანა ეხლა რა, ეს შავ-თეთრი დიქოტომია აზროვნება, ხო, ეს არის თავარი ჩვენთვის საფრთხე რა. პრობლემა არის ჩვენ. ყოველ შემთხვევაში აზროვნების კოგნიტიური ხელს უწყობდა იქ კონფლიქტს ეგ ნამდვილად ეს ხელს გვიშლის ჩვენ, ეს ხელს გვიშლის. ეს ნამდვილად ეს ხელს გვიშლის ჩვენ დავინახოთ საფრთხეების მთელი ამალგამა. აბსოლუტურად. ისა და ეს შავ-თეთრი ხედვა ფაქტურად ჩვენ წინააღმდეგ არის მომართული. ჩვენ წინააღმდეგ და იგივე აფხაზეთის მოსახლეობის მოსახლეობა და ასე შემდეგ. ეხლა ჩვენთან უფრო მარტივი მოდელი არის და მე ეს ჩემთვის გასაგები არის, ისაც არ იყო გასაგები მოლდოვასთან მიმართებაში, საქართველოსთან მიმართებაში გასაგები იყო, იმიტომ რომ აფხაზეთის მოსახლეობას თუ სამ ნაწილად დავყოფთ, ესე იგი, ერთი ნაწილი უნიონისტები, ვისაც არ უნდა გამოყოფა და საქართველოს მომხრეები არა, მხოლოდ გალის რეგიონში შეიძლება ჩავთვალოთ, რომ დარჩნენ, შეიძლება იქითაც არა ერთეულები და შიშის და პოლიტიკურად გაუფორმებელი ასე ხო. ის მეორე ნაწილი გამოყოფის მომხრეები ამ სეცესიონისტები ორ ნაწილად იყოფიან, ხო, ესე იგი, სეპარატისტები და ირედენტისტები, ეს ამნიშნულოვანია. ირედენტისტების მოსახლეობის დიდი ნაწილი ეს არის რუსულენოვანი მოსახლეობა და სომხები, ვთქვათ, მათ ლიდერი ყავდა, გამოკვეთილი ლიდერი იური ვორონოვი, ფაქტობრივად, რომელიც სხვაშორის 11 სექტემბერს 95 წლის 11 სექტემბერს ისტორიკოსი ხო? კი, ვიცე-პრემიერის სტატუსი იყო, მაშინ სოხუმში მოკლედ საფხაზებმა და ჩეჩნებმა. ხო. და აბრალებენ საქართველოს სპეცსამსახურებს. კი, საქართველოს სპეცსამსახურებს. არა და ეს იყო ფაქტობრივად შიდა ბრძოლა და საერთოდ ეს 11 სექტემბერი, 95 წლის 11 სექტემბერი უნდა იყოს ჩვენთვის გასაგები, ესე იგი თარიღი ირედენტისტების და სეპარატისტების დაპირისპირების. კი ბატონო. აი ამ მკვლელობის შედეგად ფაქტობრივად ლიდერები აი ამ ირედენტისტული მოძრაობის თუ იყვნენ რუსები და რუსულენოვანი მოსახლეობის აი ეს ბირთვი, რომელიც ვორონოვის გარშემო იყო გაერთიანებული, ვექტორი გადავიდა სომხური მოსახლეობის გარკვეულ ელიტასთან, რომელიც პრორუსულ ორიენტაციაზეა. ორიენტირების შესაძლებლად დასავლეთს იქ წვდომა არ აქვს. კი ბატონო. იმათ მიმართებაში. იმათ კონტროლი არის რუსეთის მოსკოვის კონტროლი არის. მაგრამ აი რაც შეეხება ეგრეთ წოდებული აფხაზებს, ვისაც ჩვენ შიდა იმაში სამზარეულოში აფსუას ვეძახით, ხო? აი მან რეალურად სამუშაო სივრცე არის საკმაოდ დიდი. და აქედან გავიგეთ დასავლეთის სპეცსამსახურების ვექტორი. რა თვალსაზრისით? რაოდენობრივად ეხლა რთულია, ასე ვთქვათ, ფლატუმცირესობა არ არის მანდ, იმიტომ რომ აფხაზები ვისაც ეხლა ვთქვათ, წარმოადგენენ დღეს პოლიტიკურ თვალსაზრისითაც მაინც ხარ წარმოადგენენ. არ წარმოადგენენ სახელმწიფო აპარატი, ძალოვანი სტრუქტურები, არმია და პარლამენტი მათ ხელში. საბჭოთა რესპუბლიკის არსებობის დროიდან ფაქტობრივად მათ ჰქონდათ კვოტები და ამან გამოიწვია ამ კვოტებმა და ამ კომფორტულ პირობებმა, რომ ესე იგი ბევრი მეგრელი, ვთქვათ, გახსნა. ამ კომფორტულმა პირობებმა მაგათშიც და ჩვენშიც გარკვეული ილუზიების ჩამოყალიბებაც გამოიწვია. ხო, რა თქმა უნდა. ამაშიც ახლა ცხვეპლი არიან ეგენის. ამიტომ ესე იგი უნდა კარგად გავიგოთ ესე იგი რა არის მაგალითად პროექტი ქართულ-აფხაზური დიალოგი რა. ვის ამ გვაქვს? რომელსაც საქართველოს ხელისუფლება მხარს უჭერს რა. აი ზუსტად ეს არის ის პროექტები, ქართულ-აფხაზური პროექტები, რომელიც მიზანმიმართულია ამაზე. აი ეს ფინანსდება. ეს არის სამშვიდობო პროცესი. ესაა დასავლური გარკვეული ძალების ინტერესების წარმოდგენა აი ამ კონფლიქტში და არა სამშვიდობო პროცესი. ესაა ილუზია სამშვიდობო პროცესი. არც ქვია პრინციპი. ხო არა, ქვია, რა სამშვიდობო პროექტები და მილიონობით არის ამაზე გავყოფით ახლა. შესაბამისად ესე იგი ადგილი ეკრას რომ ჩვენ არ გვესმის ესე იგი რა ხდება. და შესაბამისად დიაგნოზირება დასმული აი ამ სახელმწიფოებრივ დონეზე ვერ ხორციელდება რეალური სახელმწიფო დონეზე დიხოტომიის გამო სწორედ სხვათა შორის რაც ხდება, იმიტომ რომ ნაკლებად ყავს ჩვენი ყოველ შემთხვევაში ministri ჩვენი ვინც ამითი არის დაკავებული ეს შერიგების და ნუ ახლა ხო ეს ადამიანი ვიცით რომ არის ანგელა მერკელის მრჩეველის ცოლი, ხო? შესაბამისად მისი პოზიციას ალბათ არის გერმანიის ხო ამ შემთხვევაში ჩვენ ჩემი აზრით გერმანიის ბატონო ამ შემთხვევაში ახლა პერსონიფიკაციას აზრი არ აქვს რა ვინ ვის ის არის იქ აქ ლაპარაკი არის იმაზე რომ ჩვენი სოციუმი არის გახერჩილი
ეს არის ფაქტი, ხო? ერთი იმაზე მუშაობს, ერთი ამაზე მუშაობს და ფაქტია, რომ ეროვნული პოლიტიკა არ არსებობს. ეროვნული პოლიტიკა არსებობს მას, როდესაც ნებისმიერ სამყაროში, ნებისმიერ ქვეყანაში არსებობენ სხვა ინტერესთა ჯგუფები, ხო? ამის გარშე არ არსებობს ქვეყანა, ხო? საზოგადოება არ არსებობს. ესაა სოციოლოგია, რომელიც მეცნიერება ასწავლის. ზუსტად მაგას ვიზახი. რეალურად გავლენა, ესე იგი შესაძლებელია ძალიან დიდი, თქვათ ევროპიდან ამ შემთხვევაში, ხო? კი. ეს არის ეს გავლენა, უბრალოდ მე მინდა ვთქვა რა, რომ ესე იგი ეს გეგმები, რაც მიმდინარეობს და რასაც სამშვიდობო პროცესს ეძახიან, ხო? აფხაზთან მიმართებაში, ცხინვალთან მიმართებაში, ზოგადად ჩვენთან მიმართებაში. ეს არ არის სამშვიდობო პროცესები, ამას საერთო არაფერი არ აქვს სამშვიდობო პროცესებთან. ეს არის რეალურად გარკვეული გლობალური ძალების ინტერესების ზეგავლენის ხო შექმნა, განხორციელება მათი ხედვის. სხვას აქვს სხვა ხედვა, ესე იგი, აი ერთი ხედვა არის მოსკოვის ხედვა, მეორე ბრიუსელის, მესამე იმის, მეოთხე იმის და შესაბამისად აი ამ ხედვებში იკარგება ეროვნული ინტერესი. ესე იგი, აქედან გამომდინარე, მე მინდა რომ დავსვა რა, ესე იგი, როგორც ამოცანა, ესე იგი, რა არის ჩვენი ამოცანა. რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია გავაკრიტიკოთ ერთი, მეორე, გავიკითხოთ მესამე და მეოთხე, მაგრამ ესე იგი, ჩვენ ამით არაფერს არ მოვიგებთ. ჩვენი ამოცანა უნდა იყოს კონკრეტული ეროვნული სტრატეგიის შექმნა და აი ამათი ამ კონკრეტული ინტერესთა ჯგუფების გათვალისწინება, მაგრამ ასე ვთქვათ, ვექტორის შექმნა, რომელიც ითვალისწინებს ასე თუ ისე იმ რეალობას, არ რეალობაში ჩვენ ვარსობთ. აი დოდონის და რომელიც სოციალისტურ და პრორუსულ ძალად არის, პროკრემლის ძალად არის აღიარებული, ხო, შერაცხული და რადიკალურად პრორუმუნული ძალების გაერთიანება მოხდა ლახატნიუკის წინააღმდეგ, რომელიც არის ოლიგარქი ხდა. ესაა ცალკე კიდე სიმპტომი რა. იმიტომ პოსტსაბჭოთა სივრცეში პირველად დადგა საკითხი დეოლიგარქიზაციის. უკრაინაში იგივე დადგა. უკრაინაში ეხლა მოხდა. უკრაინაში ერთმა შეცვალა მეორე. ხო, ეხლა სხვა კალამონსკი, ზელენსკი ურათხოვეგრია. კალამონსკი, ზელენსკიმ შეცვალა ფაქტობრივად პოროშენკო, ხო? კი ბატონო. ანუ ოლიგარქიულმა ერთმა კლანმა შეცვალა მეორე კლანი, რა, ეს არის რეალობა, ხო? მაგრამ ესე იგი მოლდოვა ამ თვალსაჩინო არის ექსპერიმენტული, ესე იგი სივრცე რა, სადაც ეხლა ეს ექსპერიმენტი ხდება. ხვალზე ეხლა დღეს კონტაქტები მაქვს ზუსტად კონკრეტიკაზე ამ მოლდოვეთში რაც ხდება. აი კონკრეტიკა არის ასეთი, რომ ფაქტობრივად არის ორხელისუფლებობა, ესაა დღევანდელი რეალობა რა. ესაა აი შეტაკებამდე ჯერ არ მისულა, მაგრამ ფიზიკურ შეტაკებამდე არის რაღაც შეიძლება წუთები დარჩენილი რა. თუ რაღაცა შეთანხმება არ მოხდება და რაღაცნაირად პლახატნიკს და ეგრეთ წოდებულ მოლდოვის დემოკრატიულ პარტიას რაღაცაზე არ შეითანხმებენ და მშვიდობიანად არ გაუშვებენ, იქ დაპირისპირება გარდაუვალია. ხო მოხდა არჩევნები და რეალურად ეს შეერთდა, ეს ჯერ თებერვალში მოხდა არჩევნები, ხო, რამდენადაც მე ვიცი. და ამდენი ხანი, ესე იგი, მთავრობა არ იყო და ეხლა მთავრობა დაინიშნა, თქვენ უფრო კარგად გესოდინებათ. რის შემდგომაც, ესე იგი, ერთგვარად დოდონმა ამ მთავრობას, ესე იგი, მისცა რეგალიები თუ რა ქვია ამას. და ამის მერე მოხდა, რომ კონსტიტუციურმა სასამართლომ გადააყენა ფაქტიურად დოდონის მექანიზმი ამუშავა, რომლითაც შეუძლია კონსტიტუციურ სასამართლოს დროებით პრეზიდენტი რამდენიმე დღით თუ რაღაც. ხო, რაღაც 7 დღით თუ რაღაც. დოდონს რა აქვს და რა არ აქვს. ხო. დოდონს აი ამ მომენტამდე ქონდა გარკვეული რაოდენობით, საკმაოდ დიდი რაოდენობით სიმპათიები ხალხში. საზოგადოებაში უმრავლესობა უჭერდა მის პოზიციებს, რომელიც არის რუსეთზე ორიენტირებული. რა აქ არის ორი განმარტება, რუსეთზე ორიენტირებული ან უჭერდა ან რუსეთზე გამოკვეთილად ორიენტირებული ძალები, ან ის ძალები, ვინც აცნობიერებს, რომ რუსეთთან ურთიერთობების გაგუჭება არ არის კარგი. ეს ორი კატეგორია არის მოსახლეობის. ესე იგი, აი ეს ხალხი უჭერდა მხარს. სიტუაცია იყო ასეთი, რომ ესე იგი პლახატნიუკის დემოკრატიული პარტიის მთავრობა, რომელიც აკონტროლებდა სიტუაციას და ნაწილობრივად ეხლაც აკონტროლებს სიტუაციას, ნაწილობრივად. ესე იგი, ეს მთავრობა აღმოჩნდა ხალხთან მიმართებაში არალეგიტიმური. წააგო მან არჩევნები რამდენად? არა. ის ფაქტობრივად აკონტროლებდა პარლამენტში უმრავლესობა ქონდა. უმრავლესობის რესტრუქტურიზაცია მოხდა, ეს ცალკე თემა არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ დოდონს ქონდა სულ სხვა გეგმა. ხო. დოდონს ქონდა გეგმა ასეთი. ეს ძალიან საინტერესო მოვლენა არის, რომ ესე იგი უნდა ახალი არჩევნების დანიშნა, გამოყენება იმისი, რომ მოსახლეობა რეალურად ამას არ უწევს ხარს, ხო?
შესაბამისად, მაგრამ პროცესუალურად ესე იგი შეთავაზებული იყო სხვა გეგმა. მე ვარაუდობ ეს იყო ესე იგი მოსკოვი-ბუხარესტის შეთანხმების შედეგად, რომელიც არ ჩანს ასად, მაგრამ იკვეთება რა. რომ ესე იგი რომან მოხდარიყო ესე იგი დაძაბულობა ისეთი რომ ესე იგი აი ეს პრორუმუნული ის დარჩენილიყო ბორდ გარეშე ამ ეტაპზე რუმინეთმა და რუმინეთის უკან გარმა ძალებმა გადაწყვიტეს რომ ესე იგი შეკრულიყვნენ დოდონთან რათა ფაქტობრივად მოეხდინათ ძალთა ბალანსის გადანაწილება და ახალი პარლამენტის არჩევნის ნაცვლად მოხდა ორი ფრაქციის ფაქტობრივად გაერთიანება და ახალი უმრავლესობის შექმნა პარლამენტში. და ეს ძალიან საინტერესო პოლიტიკური ტექნოლოგიის თვალსაზრისით ძალიან საინტერესო. ახლა შეიძლება მოხდეს შემდეგ პარლამენტში. ხო, ნუ ეს სხვათა შორის ჩილეს მაგალითი არის მაგალითად ძალიან საინტერესო, სადაც ფაქტობრივად ერთმა პატარა უსუნა პარტია, მე მგონი ქრისტიან-დემოკრატიული პარტია იყო თუ არა ვწდები, იმან გადაწყვიტა ესე იგი ძალთა ბალანსი და ახალი უშუალოდ ხელისუფლების დემოკრატები გერმანიაში იგივე. ხო. ამიტომ ეს საინტერესო არის ერთი მხრივ აი ამ ახალი ტექნოლოგიების გამოყენების თვალსაზრისით საინტერესოა რომ ფაქტობრივად ხდება ახალი რეალურად გადანაწილების სქემის ამოქმედება და ჩვენ კარგად უნდა გავიაზროთ ამ ახალ გადანაწილებაში ხო ჩვენ სად მოხვდებით როგორ მოხვდებით რანაირად მოხვდებით და ისე რომ სხერფლი იყოს ნაკლები და ამ შემთხვევაში მე სხერფში გულისხმობ ყველას ესე იგი ცხივალ ოსებსაც გუდაუთოლებსაც და ყველას რა ერთად უნდა ვიფიქროთ, ვიზრუნოთ, იმიტომ რომ საფრთხეები ერთად გვემუქრება სულ ყველას რა. ანუ მიმდინარეობს ახლა ფაქტობრივად ამ ევრაზიის ცენტრში მიმდინარეობს გადანაწილების პროცესი. ანუ იალტა პოცდამის ზავი აღარ არსებობს, მიმდინარეობს რეალური ესე ცოცხალი გადანაწილების პროცესი. როგორ დამთავრდება ახლა ეს? ახლა აი არა, კონკრეტულ შემთხვევაში მაინტერესებს. აი ახლა რაღაც პროცესი ხომ მიდის ანუ ის გადააყენეს 7 დღით, 7 დღეში 7 სექტემბერზე არის ლაპარაკი, რომ დაინიშნოს არჩევნები და ეს არჩევნები ესე იგი და მიდის ამაზე მიდის დუღილი და რასაც ბატონი ალექსანდრე ამბობდა, ესე იგი იქ შეიძლება მოხდეს ძალიან სერიოზული დაპირისპირება. ახლა აქ კიდევ საკითხია, შეერთებული შტატების პოზიცია, რა თქმა უნდა, არის მნიშვნელოვანი. აქ მაინც ესე იგი, აქ არის იმდენი ძალების ინტერესი, მაგრამ ეს ქაოსი სხვათა შორის ხდება იმ პირობებში, როდესაც არც საქართველოში, არც უკრაინაში და არც მოლდოვაში, არც უკრაინაში და არც საქართველოში ამერიკის ელჩი არ აქვს. აბსოლუტურად. სამივეგან ელჩი არ არის. ანუ ახლა ესე იგი რო ავიღოთ ეს პარადოქსალური სიტუაცია, მსოფლიოს უდიდესი ზესახელმწიფო, რომლის პოლიტიკური გავლენა არის უდიდესი და ამავე დროს გავიხსენოთ ისიც მარტო ამ სამხედროში არა ამერიკის საელჩო არა სხვაგანაც არ არის მაგრამ ამერიკის საელჩოს მიმართ მიდიოდა სწორება ყოველთვის საქართველოში ჩვენთანაც პოლიტიკური ქაოსი რომლის ნიშნები აშკარად ჩანს უკრაინაზე აღარ არის ლაპარაკი უკრაინა არის ფაქტიურად აი ლატენტურად უბრალოდ უკვე რომ მომხდარია აი ეს თითქოს იქ გეოპოლიტიკურ ნარგავებზე იმოგზაურა ბატონმა ალექსანდრემ მონიშნა თითქოს ტექტონიკურ ზოლზე იმოძრავა იქ თითქოს აი ეს უკვე დარღვეულია გამსკრარია და დროში მიდის ამის იმპლემენტაცია და ეს დავინახავთ აი მოლდოვაში იგივე სიტუაცია და არცად არ არის ელჩი რომელიც პასუხეთყობა ეგ აი მოდი ცოტა შორს წავიდეთ უკან დავუბრუნდეთ რა აი დავუბრუნდეთ რა იყო დაუშვათ 20-30 წლის წინ რა 90-იანი დასაწყისში ხო იყო ფაქტობრივად ორი გეოპოლიტიკური გეგმა რომელიც ერთმანეთს ეჯახებოდა რა ერთი იყო ესე იგი რუსეთის ფედერაციის ხედვა რომელიც გეოპოლიტიკოსი მათ ერთი ყავდათ მაგ პერიოდში დუგინი იყო და შესაძლოა დუგინისეული ერთ იყო რომ ფაქტობრივად ეს ზეგავლენის ზონების შენარჩუნება და ასე შემდეგ. ეხლა რაც შეეხება შეერთებულ შტატებს, პოლ ვულფოვიცის გეგმით იყო გეგმა ეგრეთ წოდებული ერთგვაროვანი დემოკრატიული სივრცის შექმნის სამხრეთ კავკასიაში. კი ბატონო. ხო? ესე იგი ეს ნიშნავს რომ გადავხტარნოთ ესე თქვა ჩვენ ენაზე რომ ეს იყოს ფაქტობრივად შეერთებული შტატების ზეგავლენის ზონა. კი ბატონო. ფაქტობრივად 30 წლის განმავლობაში ხო თქვა შეერთებული შტატების და ნატოს და დასავლეთის და რუსეთის დაპირისპირების ზონა იყო სამხრეთ კავკასია. ასე თუ ისე, ხო, პერიმეტრები ამ დაპირისპირების ხო ჩანს. მონიშნულია. სად არის ხო მონიშნულია, სად არის რუსეთის ფედერაციის ჯარები დღეს, ხო?
სად არ არის და სად არის ნაკლები მისი ზეგავლენის ზრდა და არის ხების ზეგავლენის ზრდა. პოლიტიკურ სივრცეში ჯარი არ იყოს, მაგრამ ესე იგი ვთქვათ იმის ერთი ქვეყნის ხელა მხოლოდ ვთქვათ საქართველოს თურქეთის საზღვარზე ჰიდროელექტროსისტემების ის არის აშენებული ობიექტები, რომელიც ფაქტობრივად სამხედრო ობიექტად შეგვიძლია გავათანაბროთ ჩვენ, ხო? აღარა საუბარი ზოგიერთ ჩვენ აეროპორტზე და ასე შემდეგ, ხო? ესე იგი, აი ეს ვითარება, გადანაწილება აი ამ სფეროების ჩვენთან, ეხლა ჩვენ როგორც ყველის შვეიცარიული ყველი ისევათ რა, ეს მთელი რეგიონი დაყოფილი. ესე იგი, ჩვენ მივდივართ ორი სტრატეგიით. ან ესე იგი ვიქნებით აი ამ პროცესში დავჩებით, ესე იგი, ზეგავლენის სფეროების წილის მითხრივ გადათხრილები ვიქნებით და ეს პროცესი გაგრძელდება და ახალი სისტემა დაიზღვევა. ან ესე იგი, ფაქტობრივად უნდა მოხდეს გეოპოლიტიკური შეთანხმება, სხვა შორის დოდონის ერთ-ერთი ძლიერი პოზიცია არის, ესე იგი, დიდი კონფერენციის მოწვევა. დიდი კონფერენციის ვერ მიაღწია მან. ხო, ვერ მიაღწია, მაგრამ რეალურად ესე იგი, ეს ნიშნავს დაახლოებით ასე რომ მევიძახი, ესე იგი, რომ უნდა მოხდეს სტრატეგიული შეთანხმება დიდ აქტორებს შორის და აქ არ შეიძლება რომ ჩვენ არ დავინახოთ, რომ თუ 30 წლის წინ აქ ჭაჭანეც არ იყო უშუალოდ ჩვენი აღმოსავლელი მეგობრების ჩინელების, დღეს ჩინეთი არის შემოსული მთლიანად ამ სივრცეში. კი ბატონო. და ზეგავლენას აქდენს რუსეთის მოსკოვის პოლიტიკაზეც. დღეს ჩინეთი და რუსეთი არიან მოკავშირეები, ფაქტობრივად სტრატეგიული მოკავშირეები თუ ტაქტიკური ეს გასაზრდელი არის, მაგრამ რეალობა არის ასეთი. აქედან გამომდინარე, ესე იგი, მე მინდა ერთი ორი სიტყვა თქვა, ასე განათლების, ესე იგი, მეცნიერების და კულტურის მიმართულებაზე, რომ ესე იგი არ შეიძლება რომ ჩვენი მენტალობა საზოგადოების იყოს ორიენტირებული და უნდა ვამზადებდეთ ჩვენ სპეციალისტებს, ესე იგი ორიენტოლოგებს, ესე იგი აღმოსავლეთის სპეციალისტებს უნდა ვამზადებდეთ. ჩვენ აღმოსავლეთის კვლევები და აღმოსავლეთის ინსტიტუცია ფაქტობრივად მოусმეთ, მას შესაძაც ესე იგი უძლიერესი იყო საქართველოში. ჩვენ ეს მოусმეთ და შევამცირეთ მისი და მთლიანად ჩვენი მენტალობა არის გადასული ფაქტობრივად დასავლეთზე. ესეთი შთაბეჭდება, როგორც მოლდოველებზე ცდახია, ესე იგი იყურებიან და სახით არიან ევროპისკენ, მაგრამ ფეხებით მოძრაობა არის რუსეთისკენ, ხო? ესე იგი, აი ჩვენ რეალურად რომ დავინახოთ აუცილებლად ვიცი რომ ესე იგი ჩვენ ჩინეთის სპეციალისტები, ირანის სპეციალისტები, თურქოლოგები ძალიან გვჭირდება დღეს. ძალიან გვჭირდება და აი ეს ქვეყანა ხო უნდა აწარმოებდეს იმ პოლიტიკას, რატო რეალურ პოლიტიკურ გარემოში და არა უშუალოდ იმ ილუზიაში, რა ილუზიაში ცდილობს გავუშვი. ესე იგი ჩვენ რო ვთქვათ, გვჭირდება ეგენი ყველაფერი გვჭირდება, მაგრამ პირველ რიგში გვჭირდება ამის თავმოყრის ნება. ანუ ეს ნება თუ არ იქნა, რომ ეს გვჭირდება, ჯერ ესე იგი ჯერ უნდა გავიგოთ რომ გვჭირდება. ჯერ უნდა გათვითცნობიერდეს ეს პრობლემა, ხო? ვინ უნდა ყველაზე დიდი პრობლემა არის გათვითცნობიერება. შემდეგ სურვილი უნდა გაგიჩნდეს რომ აუჩნდეს ვიღაცებს რომ ეს პრობლემები გადაწყვიტოს და მე შეიძლება გადაწყვიტო რაღაცა და შენ სასიკეთოდ გააკეთო და მე შეიძლება ვერა. მაგრამ როდესაც შენ საერთოდ არაფერს არ აკეთებ, რა თქმა უნდა განვითარდება უარესი სცენარი. ამაშია ჩვენი ხო, ამიტომ ჩვენი აი ანალიტიკოსების და ანალიტიკური გადაცემების ეს ჟანრი, რაც ახლა სალტე არის, ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ჟანრია. კი ბატონო, კი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ჟანრი, ეს არ არის უბრალოდ ჩვეულებრივი ტელევიზია, ეს არის ანალიტიკური ტელევიზია, შეიძლება ვთქვათ ასე რა. კი ბატონო. ანალიტიკური ტელევიზია. ესე იგი, ეს ქონდა მიზანი ზუსტად ამის. ხო, და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ თავის როლი აქვს, თავისი მისია აქვს, თავისი უშუალოდ ადგილი აქვს, ნიში აქვს სატელევიზიო საინფორმაციო სივრცეში, ხო? ესე იგი, აი ეს ანალიტიკური აი გადაცემების მთავარი ამოცანა არის ის, რომ რეალურად დავანახოთ რეალური სურათი, ესე იგი, იმისი თუ სად ვიყოფებით, რა ვითარებაში ვიყოფებით და კორექცია მოვახდინოთ, ესე იგი, თუ შეუძლიათ რომ მოახდინონ კორექცია. თუ არ შეუძლიათ, მაშინ ჩვენ მივდივართ მოლდოვის მდგომარეობამდე, უკრაინის მდგომარეობამდე. დღეს ჩვენ სტაბილურ სიტუაციაში ვიყოფით, ცუდი, მაგრამ სტაბილური სიტუაცია. მაგრამ დღეს ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო სტაბილურად ცუდი სიტუაცია. სტაბილურად ცუდი სიტუაცია. პოზიტივი გვაქვს ის, რომ ესე იგი ის უარყოფითი რაც ხდება დღეს უკრაინაში თუ მოლდოვაში, ხო, დავინახოთ და პოზიტიურად გამოვიყევოთ ჩვენთვის. ამ შემთხვევაში ჩვენ არა ვართ პიონერები. აშკარაა, რომ უკრაინის სიტუაცია განვითარდება ძალიან მძიმედ. ძალიან მძიმედ. მე მაგალითად პირადად პროგნოზი ძალიან ის არის პოლიტიკაში, მაგრამ მე პირადად მაგალითად რამდენიმე წელი, ალბათ 2 წელი 21-22 წლისთვის ნამდვილად ვერ ვხედავ უკრაინის
აი ამ არსებულ საზღვრებში აი ამ იცით გასვლა გარდაუვალია. აი ნამდვილად ვეღარ ვხედა, მე პირადად, ჩემი ხედვა მე ხმა დაიფარო კაცო, შეიძლება განვითარდეს ათასნაირად, მაგრამ ფატალიზმი კალკული არ ჭირდება, მაგრამ არსებული ძალების ანალიზი, იქ რაც ხდება და აი ოლიგარქატის გავლენები, მათ შორის ურთიერთობები, რომელსაც გამოხატავს ის მედია საშუალებები და ფინანსური ნაკადები, ასევე გეოპოლიტიკური ზღვევის ზონები, რომელიც იქ არის, ну წარმოუდგენლად, აი აბსოლუტურად წარმოუდგენელია, როგორ უნდა მოხერხდეს, მით უმეტეს, როდესაც პრეზიდენტად მოვიჯე პოროშენკო გასაგებია, რაც იყო და ვინც იყო და ასე შემდეგ, რაიც აკეთებდა, მაგრამ ну აი სრულიად რომ თემაში არ არის ადამიანი და მისი გუნდი ისინი რომ მოვიდნენ ახლა ხელისუფლებაში და მათ შორის კიდე ურთიერთობების დალაგება და ახალი გადაწყვეტილება მანდ ერთი პატარა პოზიტივი არის და მინდა რომ ეს დავინახოთ. ეს ოლიგარქატის ის არის. არა, ოლიგარქატი ეს ერთია, კალამონსკი ეს ერთია, მაგრამ ვინ მისცა ხმა ზელენსკის და რატო გამარჯვა ზელენსკი რა. ზელენსკის მისცა ხმა, ასე ვთქვათ, იმ შუალედურმა უკრაინამ, ვინც პირობითად არც იქით არის, არც აქეთ არის და ვინც რეალურ უმრავლესობას წარმოადგენდა რა, ვისაც ომი არ უნდა რა. მშვიდობა ისესო. ხო, ესე იგი, ეს რეალურად ესეთება ძალა მისცა. ამიტომ ესე იგი, არის რა თქმა უნდა ეს ფატალისტური და უარყოფითი სცენარი, მე ამას არ უარყოფ, შეიძლება უფრო მეტიც დავეთანხმო იმას, რომ ალბათობა ამ სცენარის გავითარების არის უფრო დიდი, მაგრამ პოზიტიური სცენარიც არსებობს. ოღონდ აქ არის ერთი პრობლემა. პრობლემა არის არა პოლიტიკოსებში, არა ჟურნალისტებში, არამედ მეცნიერებში. თუ უკრაინის ინტელექტუალურმა ელიტამ ვერ შექმნა დროულად ის პროდუქტი, გადამრჩენი პროდუქტი, და ეს საქართველოსაც შეეხება და მოლდოვასაც შეეხება, ისინი ვერ გასწევენ და ფატალისტურ იმას ალტერნატივა აღარ ექნება რა სცენარს რა. ანუ გრევის ძალები ძალიან დიდია. აქ ყველაფერი დამოკიდებული არის იმას თუ გაჩნდება რამოდენიმე გმირი მეცნიერი და ამას გააკეთებს და შექმნის რა. ნუ რამდენად დაუჯერებ ბატონო ალექსანდრე. ერთი პრობლემაც არის, რომ დაუჯეროთ, იმიტომ რომ უკრაინის ხელისუფლება ხო ძალიან რადიკალურ პოზიციას აგრძელებს, ატარებს პოროშენკოს ისევ ხაზს რა. ეხლა ავიღოთ მაგათ ის ძალიან საინტერესო ფიგურა ქალბატონი მფრინავი სავჩენკო, რომელიც იყო პლენში, მერე გახდა უშუალოდ დეპუტატი, მერე პრეზიდენტობის კანდიდატი, უბაზეც კი იყო, მოხსეს მისი თორე ეხლა. მერე დაიჭირეს კიდე გაათავისუფლეს აპრილის თვეში და ასე შემდეგ, მაგრამ საინტერესო რა არის, რომ ეს არის ერთადერთი ქალბატონი უკრაინელი პოლიტიკოსი, ვინც გაბერდა და დაიწყო მოლაპარაკებების წარმოება, ესე იგი მინსკში იყო მისი შეხვედრა, ესე იგი ლუგანსკის და დონეცკის, ასე ვთქვათ, სეცესიონისტებთან, ლიდერებთან რა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფენომენი არის, ამას გავავლიოთ ზახარჩენკოს შეხვდა და მის მერე მოკლეს ზახარჩენკო. აი ეხლა რა მინდოდა ცოტა ჩვენ დროში, ესე იგი სამწუხაროდ და საერთოდ აი რასაც ბატონო ალექსანდრემ თქვა, ხო? ანალიზი უნდა ასეთი ეპიზოდურ ხასიათს არ უნდა ატარებდეს. ავიღოთ ჩვენ იგივე აი დავუშვათ რუსეთის მაგალითი. საათობით მიდის საექსპერტო წრეების ესე ვთქვათ განუწყვეტელი პოლიტიკური ანალიზი მიმდინარეობს. ფაქტიურად ეს იწვევს მოსახლეობის უდიდეს ინტერესს მათ შორის, ხო? ჩვენთან უყურებთ როგორ არის აი ეს ეგრეთ წოდებული ვიორსტკა. ანუ ერთი თემა დაიჭრა ახლა 1 საათი ვისაუბრეთ. შეწყდება ახლა ეს ჩვენ იმას რა მოცულობა აქვს, ხომ დაუშვათ? მოცვა ხო? ხო, მოცვა ანუ ის მაყურებლები საკმაოდ მცირე, თუმცა რაც მცირე ის მნიშვნელოვანია. მაგრამ ეს უნდა მიმდინარეობდეს მეინსტრიმულ იმაში, უნდა მიდიოდეს საუკეთესო ექსპერტების, ესე ვთქვათ, გონების თავმოყრა, რომ საზოგადოებრივი აზრი მზად იყოს დაუშვათ და სახელმწიფო ორგანოები მზად იყოს სწორი პოლიტიკის გასატარებლად, მეცნიერულ აზრზე დაყრდნობით. ამის მსგავსი ჩვენთან არაფერი არ ხდება და თუ უკრაინაში დაუშვათ უკრაინაში უფრო მეტია ეს ისა სხვათა შორის. იგივე მე რომ ადევნებ ხოლმე ახლა მაგალითად უკრაინის YouTube-ზე უკრაინულ ენოვან YouTube-ზე, რომელიც რუსულენოვანიც არის, იგივე რუსულ YouTube-ზე მაგალითად საოცარი სამყაროა ითელი დიდარი. ჩვენთან ესეთი რამე არ ხდება, კაცო, ჩვენ საოცარ მდგომარეობაში უკრაინასთან არის ამ მეინსტრიმული რაღაც, რა ვიცი, რომელი საუკუნის ისე მე-20 საუკუნის 90-იან წლებში არის კიდე ჩვენ ტელევიზიები რაღაც საოცარი რუსეთი თუ დასავლეთი და რაღაცებს იძახიან. მცირე ტელევიზიები თავის როლს თამაშობენ და ითამაშებენ. დაიქსაქსება იმათი მაყურებელი, ეს ტენდენცია არის. ერთი რაღაცა მინდოდა მე თქვა, რომ ჩვენ ერთი პლუსი გვაქვს ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ უკრაინა არის ქვეყანა, რომელიც ფაქტიურად საბჭოთა კავშირის პერიოდში ჩამოყალიბდა როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო. და
ჩვენ ანუ ეროვნული ნარატივი, ანუ იქ ლაპარაკი ესეთ გამოკვეთილად უკრაინული ნაციის არსებობაზე ჯერ ჩამოყალიბების იმაშია რა, სტადიაშია. ეროვნული ნარატივი საქართველოს აქვს. იგივე პრობლემა აქვს მოლდოვეთს. იქაც გაურკვევლობა თქვენთან ახლა ამბობდით, რუმინელები არიან თუ ისინი რუსები არიან თუ ვინ არიან, ვერ გაიგებ, ხო? მე კი არ დავცინი, მაგრამ რთული არა, უბრალოდ აქვს ორი პროექტი, არჩევის საშუალება. ხო, ანუ ან კარგია, ან ცუდია. ჩვენ ერთი დაგებითი ისა გვაქვს, რომ ვართ დიდი ხნის სახელმწიფო ესე იგი უწყვეტი სახელმწიფო ის გქონდა, თუმცა მე შეწყდა და მეორე საკითხია, რომ გვაქვს ძალიან გამაერთიანებელი ამბავი, რაც არის საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესია, რომლის გარშემოც გაერთიანება ყოველთვის შეიძლება. ანუ ერთგვარი ნავთსაყუდელი ქართველ ადამიანს ეკლესიის სახით და მით უმეტეს, როდესაც ესეთი საჭირო პრობლემები ყავს, ხო, ეკლესიის ყოველთვის გვაქვს. ანუ რაღაცა პლუსების დავინახოთ ესეთ ლათნო. აუცილებლად, კი, აუცილებლად. პოზიტივად უნდა ვიყოთ გაწყობილები რა. ბუზის ფუნქცია უნდა შევასრულოთ, ფუტკრის ფუნქცია უნდა შევასრულოთ. ხო, ასეთი პოზიციიდან რომ შევხედოთ რა. გარდა მაგისა ახლა რომ შევხედოთ უფრო დამატებით ახლა ჩვენ არ ვლაპარაკობთ ეკონომიურ მხარეზე. ახლა ჩემი საზრით რა ხდება, რომ გარდა იმისა, რომ პოლიტიკური გადანაწილება რო ხდება, რის ხარჯზე მოხდება მერე ამის ეკონომიური საფუძველი შექმნა. რანაირი ეკონომიური სისტემა იქნება, ისევ ეს გლობალიზმი თუ შეიცვლება იქა? სოფლიოში. ნუ ეგ ხა. სწორედ ეს პროცესი არის რომ მიდის. სწორედ ეს გლობალიზმი, აი ძალიგარხების ამოყრა უკვე საქმიანობიდან. ეგ არის პირველი ნიშანი. პირველი ღია ნიშანი გლობალისტური სისტემის ეკონომიკური სისტემის ცვლილებისა და მაგ საქმეში სწორედ ჩვენ დიდი უპირატესობა ისა გვაქვს, რომ ტენდენცია მიდის ერი სახელმწიფოების ჩამოყალიბებაზე. სხვებს თუ უნდა დაამტკიცონ, რომ ერი სახელმწიფოს სახია, ჩვენ ეს უკვე მოგვდებს. ხო, ნუ ეკრანზე გვაქვს მე. ერთი რამ არის, დამიშურვებაა. კონტრმოძრაობა. კი ბატონო, პოზიტიური მხარე არის, მაგრამ ერთი რაღაცა უნდა გავითვალისწინოთ, რომ ახლა ეს რაც დათომბზანა იმ შესაძლოა, როგორი ეკონომიკური სისტემა იქნება, გეოეკონომიკური მოდელი დაუშვათ, ხო, რომელიც ყალიბდება მსოფლიოში. ისევე როგორც დაუშვათ, რასაც თქვენ ბრძანებდით, აი დაუშვათ ის ზონები რო იყო, გადანაწილების ზონები, ეს ამაზეც არის დამოკიდებული. როგორია, ანუ ის რეგიონები, რომლებიც ინტეგრირებული იქნებიან მსოფლიო ეკონომიკასთან, მაინც და მაინც არ იქნება გათვალისწინებული მათი კუთვნილება ამა თუ იმ პოლიტიკურ საზღვრებთან. აი ეს არის თავარი და მოსახლეობის ის ნაკადები, აი ახლა ჩვენ ვლაპარაკობთ რაზე, რომ თბილისი იზრდება არაპროპორციულად საქართველოს მოსახლეობას და საერთოდ ეკონომიკასთან მიმართებაში და ბათუმი იზრდება ასევე, ხო? რა ხდება ამ შემთხვევაში, რატომ იზრდება? იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი ორი რეგიონია, რომელიც სოფლიო ეკონომიკასთან არის მიერთებული რაღაცნაირად, ტურიზმი რაღაცნაირად. შესაბამისად, მიმდინარეობს კდომის პროცესი რეგიონებში, იგივე მედის უკრაინაშიც. ეს ძალიან საშიში ტენდენცია არის, რატომ? იმიტომ რომ გამოიწვევს მძიმე და არაპროპორციულ გადანაწილებებს და მიგრაციის ტალღებს მთელ მსოფლიოში და იწვევს კიდევაც. იგივე უკრაინის დეინდუსტრიალიზაციამ გამოიწვია ფაქტიურად გაურკვეველი რაოდენობის ადამიანების განდევნა უკრაინის სივრციდან. ლაპარაკია რეპროფილიზაცია მიდის, მაგრამ თვითონ უკრაინა ისევე როგორც საქართველო რჩება ფაქტიურად წარმოებული მოსახლეობის გარეშე, ახალგაზრდობის გარეშე და რჩებით მარტო პენსიონერები და ესე ვთქვათ, რჩება მარტო პენსიონერები და ოლიგარხატი. ლეოს კიდე მკვიდრი მოსახლეობის გარეშე რჩება და ვიღაცა ხო დაიკავებს ამ ადგილს. აი ეს არა, მკვიდრი მოსახლეობა საერთოდ ეგ ცნობილია და ძნელი არ არის იმის გაგება ხა დაუშვით ევროპულ ცივილიზაციაში და დაუშვით იგივე ჩვენ მასში რეალობაში გვაქვს კონკრეტულად ჩამოყალიბებული გამრავლების ტენდენცია, დემოგრაფიული სურათი, რომელიც კონკრეტულ მენტალობაზე დამოკიდებული, ხო? და სამხრეთში ჩვენ სამხრეთით ხომ, იგივე ირანზეა ლაპარაკია, ჩვენ ახლა სიძულვილისენით კი არ ლაპარაკობთ, მაგრამ რეალურად ხო არის იმ ძიმე მდგომარეობა იმ თვალსაზრისით, რომ ჯერ ერთი პოლიტიკურად დესტაბილიზაციის დიდი საფრთხეებია და დიდი ნამეტია მოსახლეობისა და ირანი მაგალითად არის ყველაზე ახალგაზრდა ნაცია მსოფლიოში, უამრავი ადამიანია, რომელთაც არ ყოფნით რესურსები. ამ რესურსების საძიებლად ისინი ბუნებრივად ახლა გადაადგილდებიან. შესაბამისად, ჩვენ იცლები ვაკუუმს ბუნება არ ითქმის.
აქედან გამომდინარე, აქედან გამომაზე ქონდა სხვათაშორის ევროპაში საუბარი, ევროპის დესტაბილიზაციის მომხრეები და გეოპოლიტიკური ძალები, რომლებიც ამას აკეთებენ. ამაზეც ბევრი დისკუსიები მიმდინარეობს, ჩვენს იმას უნდა მივხედოთ სივრცეს, რაღაცნაირად უნდა მოვახერხოთ, რომ სადაც ვართ, და ეს ორუჯრედიანი აზროვნება დიხატომიური აზროვნება უნდა ამოვიგდოთ თავიდან და ამ აზროვნების ტიპები, ესე იგი, ჩვენ რომ მოგვისვევ, იტყვიან, რომ ესენი არიან ევროპის მოწინააღმდეგეები. ვერ გაიგებენ რა ვლაპარაკობ ჩვენ რა. ამიტომ შეცვალონ და გაიგებენ რა. მესამე უჯრედი მაინც დაიმატონ, რომ ასე ვთქვათ, გაიგო რაზეა საუბარი რა. კი ბატონო, არ არსებობს ორ ფერში ხედავს ძაღლი. მაგალითად, ადამიანი უფრო მრავალ ძაღლებს არ ვაყენებს შეურაცხყოფას, შოთან გამომხედა ახლა მოგიხსენე. რაჯუგა, ამბობენ, სხვადასხვა რომ ლაბრადორს აქვს სხვა ფერების საქმის უნარის არ არის ცნობილი. სიზმარს თუმცა ფერადად ხედავ. ხო და ესე იგი ადამიანს უფრო ეს დისკრიმინაცია კოლონიზმი საერთოდ ადამიანის ღირსებად არ იქნება. ეს იქნება ავადმყოფობად, ხო? მრავალფერში დავინახოთ სამყარო ჯობია გაცილებით ჩვენთვისვე, იმიტომ რომ ძაღლი ჩვენი მეგობარი და ადამიანისკენ მოდის, მაგრამ ადამიანი მასეთი აზროვნებით იქიდან მიდის. ძაღლის აზროვნებისკენ მიდის და ქიმერებს უყევს. ჩვენი საზოგადოებრივი აზრით დამახასიათებელი ადრე ვწერდი, რომ ჩვენ ფაქტიურად ახლა რუსეთის ადგილას მაგალითად სულ სხვა რაღაცა გვაქვს წარმოდგენილი, რომელიც აღარ არსებობს. და ამ ქიმერებს უყევთ. ასე არ არის, იგივე თურქეთის ადგილასაც სხვათა შორის და საერთოდ იქაც სხვა პროცესები მიდის იქ რუსეთშიც. აი ხვალ ჩავატაროთ, ვთქვათ, კოგნიტიურ საკითხებთან მიმართებაში გადაცემა და ამაზე ვისაუბროთ უფრო ხომად. მაგალითად, კი ბატონო, ესეთი შეკითხვა დამრჩა მაგალითად, რომელიც მე მგონი საინტერესოა. რა დროს ხდება აი ჩვეულებრივი კონფლიქტის უკვე ღია ომში გადასვლის მომენტი. და ჩემი აზრით სწორედ მაგ დროს ხდება, როცა ეკონომიკური ფორმაცია იცვლება. ფულის კეთების პრინციპი, მარტივიანით რო ვთქვა. აი სწორედ იმ რო ჩამოყალიბდება უკვე ვიღაცის ტვინში, რომ ესე უნდა ამ რეგიონში ასე უნდა გაკეთდეს ფული და იმას მოწინააღმდეგები რო ყავს, მაშინ დგება სწორედ ეს ომის აქტიური ფაზა. ფული რაც შეიძლება მოხდეს უკრაინაში ახლა. ფული არ არის გადამწყვეტი ჩემი აზრით. ფული ადამიანებს გონიათ, აი მაგალითად როგორ არის ფული, ჩემი აზრით, რა თქმა უნდა, ფულს უდიდესი მნიშვნელობა აქვს, ანუ ეკონომიკურ სტიმულს, რასაც ხო უდიდესი მნიშვნელობა აქვს ადამიანის ისტორიაში, მაგრამ ეს არის დაქვემდებარებულ ზონაში. ფული აუცილებელია, მაგრამ როგორც ჩინელებს აქვს, სადაც არის ციო, იქ არის ენერგიაო და იქ არის სისხლიო და სადაც არის სისხლი, იქ არის ციო. ანუ პირველადი ყოველთვის არის დომინირების პრინციპი. განსაკუთრებით ცხოველებში და ასე შემდეგ. დომინირების პრინციპს მოყვება კვების პრინციპი სწორედ. ანუ პირველი ვინც დომინირებს, ის იკვებება. აქედან გამომდინარე მოტივი და მოქმედებები, ხო? რა თქმა უნდა, ზედა კონტურებიდან მოდის და შემდეგ ხურცილდება ქვედაში. ფული, მაგალითად, არსებობენ ძალები დედამიწაზე, რომელთათვის ფული საერთოდ არ არსებობს, ისინი თვითონ ბეჭდავენ ამ ფულს. და არის ეგეთი ცნება სენიორაჯი, თუ გაგიგიათ, სენიორაჯი, ეს არის განსხვავება ფულის ბეჭდვის ღირებულებასა და ნომინალის ღირებულებას შორის. მაგალითად, აი $100 რო ავიღოთ დავუშვათ, მისი ღირებულება შეადგენს რაღაც 0 და რაღაცას, მაგრამ $100 ნომინალი მოგეხსენებათ, რასაც შეადგენს და რა შეუძლია იყიდოს ამან. აი ამ სენიორას ვინც ფლობს, აი ის ფლობს დავუშვათ ეკონომიკის საკომანდო სიმაღლეზე. ფულზე ნუ დავიყვანთ მაგას, ეკონომიკა და ფული სხვადასხვა რამეა. მე ეკონომიკაზე ვამბობ სწორედ. ხო, ადრე ხო ქონდა, ჩვენ ყველაფერი ძველი გადააგდეს ჩვენს გარშემო ყოფნა ხალხმა, მაგრამ ადრე პოლიტიკას კი არ ასწავლდით, ვასწავლეთ პოლიტეკონომიას. განუყოფელი ნაწილი არის. პოლიტიკური ეკონომია. ეკონომია, ხო და აი მაგ სისტემა რო შეიცვლება, ეკონომიური სისტემა, რაც საფუძველი არის მაინც პოლიტიკის, ამიტომ რომ კი გასაგებია, იქედან მოდის ჯერ კიდევ. ნოემბრო დაწყებდა ხამის მოდგმა, რომ მონები უნდა იყოთ, ანუ მონობა რო დაამკვიდრა, იქიდან უკვე მოდის ვინ იქნება მონა და ვინ იქნება მთავარი. ის ხამის მოდუმა ებრძვის იაფეტისენის მოდუმას და ეს უნდა საწყალი იცავს თავს რა მდგომარეობაში ჩვენ ვართ ახლა. ხო. აქედან გამომდინარე, აი ეს საკითხი არის სწორედ ალბათ საინტერესო და შემდეგი განხილვისთვის. ყოველ შემთხვევაში საინტერესოა რა მოხდება ჩვენ მოძმე მოლდოვაში. როდის დაიწყება ომი ეს არა, მართლა დაიფარა. პროგნოზი როგორია ბატონო ალექსანდრე, როგორ ფიქრობთ?
რაც მე ვფიქრობ რომ ესე აქ მე ისე ვიქითკენა ვარ რა არ მინდა პროგნოზების გაკეთება იმიტომ რომ ასე ვთქვათ არის ახლა იქ სიტუაცია ძალიან თანაბარი რა ამ ეტაპზე სიტუაცია არის 50-50-ზე ხო და მე მომხრე ვარ იმისი რომ მშვიდობიანად გადაწყდეს ესე იგი საკითხი და გასაგებია ოლიგარქი გასაგებია მაგრამ ესე იგი არ არის ეს არის გახლეჩილი საზოგადოება შესაბამისად იმ ნაწილსაც რაღაცა უნდა გარკვეულის დარჩეს ისიც დარჩენ გარკვეულწილად პოლიტიკაში რომ ვთქვათ ეს არ იყოს ესეთი კატაკლიზმი რომელიც გაუბედურებს მთლიანად თელ ქვეყანას რა შესაბამისად მე ვარ მომხრე ეროვნული თანხმობის იცით ვინ გააკეთა პროგნოზი ერთი წლის წინ მოლდოვას შესახებ გაგიკვირდა დიორდანიის პრინცმა აბდულა მეფე აბდულა და რა თქვა აბდალა თუ აბდალა ანუ რა თქვა რომ შემდეგი ცხელი წერტილი ევროპაში იქნება მოლდოვა და სხვათა შორის ამის შესახებ ვისაუბრეთ ჩვენ მოლდოვის პრეზიდენტ დოდონთან 2 საათნახევარი ლევან ვასაძესთან იყო სტუმრად და შოთა მე და ლევანი ვესაუბრებოდით დოდონს და იქ ამით დავიწყეთ სხვათა შორის ამით დაიწყო ლევანმა დაიწყო თორსა და თქვა აბდალას პროექტი პროგნოზი იყო და მიდიოდა საუბარი ძალიან საინტერესო სხვა შეს დავდეთ ანუ პროგნოზი იყო რისი აბდალას პროგნოზი იყო შემდეგი ცხელი წერტილი ლაპარაკი იქნება მოლდოვა ანუ აბდალა ახლა ასე თუ ისე გარკვეულია მსოფლიო პოლიტიკაში და მან დაინახა შეურიგებელი წინააღმდეგობების გაჩენის შესაძლებლობა სწორედ ამ წერტილში ხო, მაგრამ მეორე მოდით ახლა ისევ რა. ეს არის უარყოფითი სცენარის კარგი ვარიანტი რა. ხო? მე ვიძახი სხვა სცენარს რა, რომ ამისი ალტერნატივა არსებობს, მაგრამ უარყოფითი ყოველთვის უფრო დიდი ალბათობითაა, ვიდრე პოზიტიური, იმიტომ რომ პოზიტიურის განხორციელება უფრო რთულია, ვიდრე უარყოფითი. სხვა მაჭირდება კულტურის სხვა დონე, ხო? პოლიტიკური კულტურის სხვა დონე ჭირდება. თუ მოახერხებს მოლდაველი ხალხი მთლიანობაში თუ მათ ეს კოეფიციენტი საკმარისი აქვთ, რომ ესე იგი პოზიტიურად წარმართონ, ესე იგი მაშინ არსებული კონფლიქტი არის პოზიტიური მოვლენა. ეს შესაბამისად მოხდება პოზიტიური ესე იგი ამოცანა არის ასეთი რა, მინდა დავაგვირგვინო იმით, რომ აი შენი რაც კოგნიტივზე რო გადახვედი, ხო? ლუის კოზერის მიხედვით არის ორი ტიპის საზოგადოება, ესა რეგრესიული აზროვნების და პლურალისტური აზროვნების რა. რეგრესიული აზროვნება არის ის, როდესაც ჩვენ არ ვიცით როგორ მოვაგვაროთ ეს პრობლემები და კონფლიქტები და ყოველი კონფლიქტი ეს არის ტრაგედია და კატასტროფა. პლურალისტური აზროვნების საზოგადოება არის ის საზოგადოება, რომელიც არ არის ორუჯრედიანი, მესამე უჯრედი მაინც აქ, მესამე უჯრედი არის გზა პლურალიზმისკენ. მეოთხე უჯრედისკენ, ხო? ფერებისკენ არის გზა. შესაბამისად, თუ მათი ორიენტაცია აზროვნების საკმარისად არის მისთვის საკმარისად ხო მომწიფებული და არ ვიცი ხო რომელმაც დაქონდებოდა ეს კაუზებია, ეს წავა აქეთ ამხარეს და აქეთ გავუვეს პოზიტიური გამოცდილება ბევრ პოზიტივს შექმნის მოლდოვის გარეთაც. კი, გეთანხმებ და უარყოფითი სცენარი შექმნის უარყოფითი დომინოს ეფექტს ცუნამი და ვილოცოთ რომ მოლდოველმა ხალხმა ესე იგი ეს პრობლემა მოაგვაროს და მე მათ მსურვებ ესე იგი ღირსეულ გამოსვლას ესე იგი აი ამ ვითარებიდან. კი ბატონო, ჩვენ ამ პოზიტიურ და ამაღლებულ ნოტაზე დავამთავროთ დღევანდელი ესე იგი გადაცემა, ძალიან საინტერესო გადაცემა იყო, ძალიან ბევრი საკითხი შეიძლება კიდე განგვეხილა. კარგია, როცა განხილვა აგერ მამა ანდრია იყო და იმან თქვა ერთი ძალიან ჭკვიანი საინტერესო ფრაზა თქვა, რომ საერთოდ რაღაცა რო არსებობსო, რაღაცა მასალა რო დაიდებაო, რომ გაჟღერდებაო, ხო? იმას უკვე აქვს თავისი ავტონომიური ძალაო და ისინი ვინც საწინააღმდეგოზე ითვალისწინებენ ამას ყოველთვისო და ყოველთვის რაღაცა ძალას იძენსო და ამიტომ ჩვენი მოვალეობა ის არის, რომ სწორედ ასეთი როლი შევასრულოთ ადამიანური მოვალეობაა, იმიტომ რომ ახლაც კი ადამიანური საზოგადოება რა არის, ერთიანი ორგანიზმია და როდესაც და აზრი სხვათა შორის დამტკიცებულია, რომ აზრი მომენტალურად ახდენს გავლენას თელ იმაზე პეპლის პრინციპი, პეპერას პრინციპი, ხო, მთელ კაცობრიობაზე. ვერნაც კი მე დამტკიცე რომენის პეპლის. მით უმეტეს იქ, სადაც დაუშვათ ხდება ასეთი უარყოფითი მოვლენა, ახლა ჩვენ მეგობარ მოლდოვაში და უსურვოთ მათ, რომ ესე იგი გამოსულიყვნენ ამ მდგომარეობაზე და შეეწიოთ ღმერთი ნამდვილად ჩვენი მოძმეებია, ჩვენ თანამემართულებელი ხალხია, ნამდვილად ისეთი ძალიან მეგობრულად განწყობილი საქართველოს ქართველებიც ცხოვრობენ სხვადასხვა მოლდოვაში, ძალიან საინტერესო პიროვნებები მათ შორის
ანალიტიკოსებიც და კარგი კაცმოყვარენი და ძალიან ღირსეული ადამიანები არიან, მე მეგობრები ბევრი ვიყავს. კი ბატონო, მე მოუშველოთ და ფარავდეთ უკან და მათ და ჩვენს და ყველას ერთობაში. კარგად ზანდებოდეთ, შევხვდებით. ისევ შევხვდებით 8 საათზე, შევეცდებით გავაფართოვოთ ჩვენი, ესე იგი, დროის ფაქტორიალი, ესე თქვა დროის შევეცდებით და კარგად ზანდებოდეთ. პოზიტიურ განწყობას გისურვებთ.